მოგეს ამბობი, დიდი მადლობა რომ მოგზანდით და არ დაიზარეთ და მადლობა ვინც სახლში ხართ და გამოყავით დრო ამ თემებზე მოსასმენად სამჯეროდ. ეს არის რთული თემები, იმიტომ რომ ჩვენ როცა პიროვნებაზე ვლაპარაკობთ, პიროვნების ჩამოყალიბებაზე, იმდენი რამე გათვალისწინებული ყო ეს არ ვიცი. მთელი ისტორია ჩვენი ცივილიზაციის, ევროპული ცივილიზაციის უკვე სხვანაირად აღვიქვა ჩვენ პიროვნებას სხვა კატეგორიებში განვიცდით, ვიდრე ის, რასაც მე ხავ ვლაპარაკობ, ეს ანტიკურობა, შუა საუკუნეები, რაც სხვანაირი კატეგორიები ქონდა. დღეს ჩვენ უყურებთ უკვე ადამიანს უფლებების კატეგორიაში, ვიბადებით უფლებით ბედნიერების, რაც პირადი სივრცის ხელშეუხებლობის, რაც ეს იდეები არ იყო ყოველთვის ასე და ან თანთომით ყალიბდებოდა ისტორიაში. ახლა შევეცდები, მე ვისაუბრო აი ამ თემებზე, რა იყო პიროვნება, როგორ აღიქვალდნენ ადამიანს, მის დანიშნულებას, მის როლს, მისი და საზოგადოების ურთიერთობას, რამდენად გამოყოფილი შეიძლებოდა ყოფილიყო პიროვნება საზოგადოებისაგან, ან თუნდაც პიროვნების პირადი სივრცე, რაღაცა მისი მოქმედების სივრცე, მისი თავისუფლების სივრცე რამდენად ფართო იყო, ან დაუშვათ შეიძლებოდა ამ სივრცის გაფართოება და რა პრინციპზე უნდა მომხდარიყო, რა პრინციპით ამ სივრცის გაფართოება. თუ კი ამაზე შეიძლება საერთოდ საუბარი. ვარ თუ ვიყავით თუ არა ჩვენ ამ მე ბერძნებზე ვიტყვი, რა თქმა უნდა, პირობელში ბერძნებზე, ანტიკურ კულტურაში არა, იმიტომ რომ ეს კულტურა ყველაზე მეტად ვიცით, იმიტომ რომ რეკორდირებულია, ჩაწერილი არის. ხო, ისინი წერდნენ თავიანთ განცდებს, თავიანთ დამოკიდებულებას სამყაროს შესახებ, ადამიანის შესახებ, ღმერთების და ადამიანების ურთიერთობის შესახებ. თავი ერთ-ერთი საკითხი ბერძნებთან იდგა ამაზე, ვარ თუ არა ჩვენ საერთოდ თავისუფალი, თუ ვართ რაღაც უფრო დიდი ძალების სათამაშო, ასე ვთქვათ. ხო არა ვართ საერთოდ რაღაცა ძალების ტყვეობაში, ან მათი გავლენის ქვეშ, ისეთი გავლენის ქვეშ, რომელიც შეცვლა ჩვენ არანაირად არ შეგვიძლია. აი ესეთი კითხვები გაზდევს მთელ ბერძნულ კულტურას, აი ბედისწერის საკითხი არა. ზოგი ხედვით დაუშვათ, პლურალიზმია ხედვების საბერძნეთში, არ არის ასე რომ ერთიანი რელიგია აქვს და ერთიანი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი, მაგრამ არის ასეთი ხედვაც, ასეთი ხედვაც, არის ფატალისტური ხედვაც, რომლის მიხედვითაც ჩვენ მთლიანად რაც სათამაშოები ვართ ამ ძალების. არის სხვანაირი ხედვაც აქ, რომ არა, პასუხისგებლები ვართ, თავისუფლები ვართ. ის ძალები არიან, მაგრამ ჩვენი თავისუფლება მაინც არის ხელშეუხებელი მათგანაც. აი ილიადაში და ოდისეაშიც კი, აი პირველ ლიტერატურულ ნაწარმოებში, რაც ევროპა ვიცის, ევროპულმა ცივილიზაციამ, ჰომეროსთან ოდისეა იწყება ასე, ფაქტობრივად ოდისეაში ღმერთების სამყაროს ოლიმპოს მთაზე არის პრელუდია და ისინი საუბრობენ ადამიანებზე და ზევსი ამბობს აქ ოდისეაში, რომ რატო გვეუბნ ამბობენ ადამიანები, რომ უბედურება ჩვენგან მოდის. სინოლოში ეს ესე არაა, სინოლოში უბედურება მათი პასუხისგებლობა. აი მაგალითად ეგისტეს ხო აფრთხილებდით ჩვენ, რომ თუ ასე მოიქცეოდა, თუ მოკლავდა აგამემნონს და ან მის ცოლს შეირთავდა კლიტემნესტრას, ცუდი რამე დაემართებოდა, ანუ არ შერჩებოდა ეს. მაგრამ ის მაინც ასე მოიქცა. ჩვენი ბრალი იყო ეს? არ იყო ჩვენი ბრალი. რა ის თვითონ მოიქცა ასე, ანუ მისი პასუხისგებლობა იყო. გამოდის აი უძველესი ბერძნებიც კი ფიქრობდნენ, რომ მიუხედავად ისა ეს ძალები არსებობს, ჩვენ მაინც თავისუფლები ვართ და მაინც რადგან თავისუფლები ვართ, პასუხისგებლობაც გვაქვს ამიტომ. ამიტომ ვერ გადავანდობთ თითქოს ყველაფერს ღმერთების ნებას. აი ძალიან საინტერესოა, რომ აი იგივე საკითხი როგორ მუშავდება სხვა ბერძენ ავტორებთანაც, მაგალითად ავიღოთ ოიდიპოს მეფე, არა? ოიდიპოს მეფეში ეს საინტერესო მომენტია, რომ ოიდიპოსი თვალებს ითხრის, ხო? სოფოკლეს ოიდიპოს რექსზე ლაპარაკობს, ხო? სოფოკლეს ტრაგედიაში ეს ოიდიპოსი თვალებს ითხრის. პრინციპში რატო ითხრის თვალებს? აი რატო ითხრის თვალებს, ხო? შეასრულა ის, რაც ბედისწერაში ჰქონდა დაწერილი. დედა შეირთო ცოლად, мама მოკლა და მაინც ითხრის თვალებს. აი რატო? რატო უნდა დაითხაროს ადამიანმა თვალი, თუ ის მოუვიდა, რაც უნდა მოსლოდა ისედაც. ხო? აი შეიძლება აქ არის ზუსტად ეს იდეა სოფოკლესთან, რომ ის თვალებს ითხრის, იმიტომ რომ თვითონ არ ურიგდება ამას. აი არ უნდა იყოს ასე, რომ ცეგრე იყოს, არ უნდა იყოს ასე. მე მაინც თავისუფალი ვარ, მაინც ვიღებ ჩემ თავს პასუხისგებლობას. რაც არ უნდა მითხრას კულტურამ, რომ ყველაფერი დაწერილი იყოს, დაწერილი იყო. რაც არ უნდა მითხრა, რომ ეს ორაკულში იყო ასე ნათქვამი და შენ არა, მე მაინც თვალებს ვთხრი, რომ მაინც ჩემ თავზე ვიღებ პასუხისგებლობას. რაც არ უნდა მითხრა, მე მინდა არ ვიღებ იმ სამყაროს, სადაც მე ამ ძალების სათამაშო ვარ.
ამიტომაც ვიხდი თვალებს. თქოს თავისუფლების ჟესტი არის რაღაც. აი მსგავსი რამე არის სოფოკლეს სხვა ტრაგედიაში, ესა ოიდიპოსი კოლონაში, ეს მისი ბოლო ნაშრომი არის, სოფოკლესი 80 წლის იყო ეს რომ დაწერა და აქ არის ეგეთი მომენტი, რომ ოიდიპოსი დაწყევლის თავის შორ შვილს, დაწყევლის იმიტომ რომ ისინი უღირსები არიან. ისინი ერთმანეთს წაეკიდნენ საკუთარ სასიცოცხლოდ და ერთ-ერთმა მამას რისხვაც კი მოთხოვა, მამა, შენი რისხვა მე მომეცი. ეს რისხვა თითქოს რაღაც რეალური ძალა არის. შენი რისხვის მუხტი, ასე ვთქვათ, გადმომეცი მე, რომ მე ჩემი ძმა დავამარცხო. და ოიდიპოსი საერთოდ გაოგნდება, პაუზას დაიჭერს. ეს პაუზა არის დაჭერილი და მე რგონი თეზევსი ეტყვის, რომ გაჩერდიო ხო? კაიო, თვითონ მიხვდესო თუ მოგეთ შენ არაფერი არ თქვაო და მაგრამ მე მაინც იტყვის ეს მოხეთქავს მისი ეს რისხვა. როგორ მიბედავს საერთოდ ამას, რომ შენი ძმის წინააღმდეგ ჩემ რისხვას ითხო. აი ეგეთები რო ხარ ძმები, ამიტომ ჩემი წყევლა გინება თქვენს და ერთმანეთს ხელი დახოცავთ ერთმანეთს. ანუ ეს წყევლა წარმოთქვა ისე როგორც რეალური წინასწარმეტყველება, რომლის გადახედვაც და რომლის შეცვლაც შეუძლებელია უკვე. ნახან ძმები აი ამ სტიქიებს არიან აყოლილები ერთმანეთის მტრობის სტიქიას. ეს სტიქია შეუჩერებელია უკვე და ეს სტიქია გარდაუვალად მიიყვანს მათ ერთმანეთის კვლელობამდე და ფაქტობრივად ოიდიპოსი კი არ წყევლის მათ, ოიდიპოსი ეუბნება იმას, რაც მოხდება. ეს წყევლა არის ფაქტობრივად ასახვა იმისი, რომ თქვენ ახლა ამას არ იცნობთ, ესე მოხდება, შესრულდება ეს და რაც ღვთიურნებას ეუბნება. მაგრამ აი ანტიგონე როგორ იქცევა? ანტიგონე შეუძლია დარჩეს ათენში და არ წავიდეს და თებეში არ წავიდეს და არაფერს არ ეცადოს, მაგრამ და ისმენე მისი და ასეც ეუბნება დარჩიო აქაო რასიზამო და არა მე მომდა წავიდეო. სიყვარული უფრო მეტია ვიდრე ეს ბედისწერა თითქოს მისთვის. აი მე უნდა შევაჩერო ეს. მე ჩემი ძმები ხომ მიყვარს, არ ვიცი ბედისწერაში რა თქოს, როგორ თქოს, მაგრამ მე არ ვეთანხმები აი ამ სამყაროს, სადაც ბედისწერა უნდა გადაწყვეტოს ყველაფერი და ჩემი თავისუფალი ნება იქ არის როგორ თქვა, გაგუდული. აი როგორც მედუზა გორგონა რო შეხედავს და გაგაშეშებს, არ უნდა შეხედო ამიტომ მედუზა გორგონას. ამიტომ ეს ბედისწერა, ესე იგი მედუზა გორგონასავით არის ამ შემთხვევაში და ეს არიღებს ამ სამყაროს ანტიგონე. მე უნდა დაუპირისპირდე ამას. ცუდი სამყაროა ესეთი, სადაც ეს განისაზღვრება ყველაფერი, რაც უფრო მეტი ძალები ვიდრე ჩვენ ვართ. აი ეს ფიქრი ამაზე, რომ მართლა თავისუფლები ვარ თუ არა, ამიტომ გაზდევს თელ ბერძნულ კულტურას. საუკუნეები ყოფს ჰომეროს და სოფოკლეს, მაგრამ აი როგორი ერთნაირ თემებზე არიან რაც შეჯახებულები ერთნაირ თემებზე. მარადიული თემებია დღესაც არის ეს თემები, თავისუფლების თემა. თელ ფილოსოფიას გაზდევს ეს თემა. პრინციპში რა არის ეს ფილოსოფიური საკითხია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფილოსოფოსები ამაზე მსჯელობენ. იგივე ჰერაკლიტე ამბობს, რომ ადამიანის ხასიათია მისი დემონი, მისი ბედისწერა, დაიმონი ბედისწერა. მისი ადამიანის ხასიათი არის მისი ბედი. ანუ ჩვენ თუ შეგვიძლია ხასიათის შეცვლა, მაშინ ბედსაც შევცვლით, მაგრამ შეგვიძლია ხასიათის შეცვლა, ეცა პრობლემა, ხო? თუ ჩვენ მოიქცევით რაციონალურად და თუ ჩვენ დაუქვემდებარებთ ჩვენს ხასიათს უფრო მაღალ ღვთიურ რაციონალურ პრინციპებს, მაშინ ჩვენ გადავლახავთ ბედისწერას. იგივე მედეა ავიღოთ, ხო? მედეას ევროპიდას მედეაში ჩანს, რომ იქ სიბრძნის ხმა ისმის ამ ნაწარმოებში. საიდან ისმის სიბრძნის ხმა? აი ქორო, ქოროს პარტია არის, რაღაც სიბრძნის ხივი შემოდის თითქოს და ეუბნება მედეას, რომ მედეა არ გინდა შურისძიება, იმიტომ რომ ეს შენვე დაგღუპავს. ლოგიკა ამ შურისძიების მიიყვანს საშნელებამდე. ლოგიკა მიიყვანს იქამდე, რომ შენ მარტო კვლელი კი არ გახდები. საკუთარი შულების კვლელიც გახდები, იმიტომ რომ ბოლომდე რო გამწარო შენი ქმარი, არ იკმარებს, აი ეს ლოგიკა არ იკმარებს იმას, რომ მხოლოდ მისი ეს საცოლე და იმის ამ კორინთოს მეფე მოკლა. არ იკმარებს, კიდე მოგინდება უფრო გაამწარო. უფრო გამწარება მარტო ისე იქნება, რომ შულებსაც თუ მოუკლა, მაგრამ ის შულები შენი შულებიც იქნება და ბოლო-ბოლო საკუთარი ქალობა, დედობა უნდა დათმო, რომ ეს ბოლომდე შეასრულო. არ გინდა, არ გირჩევ ამას. მიანდე ეს ცას, ესე უნდა ეს ქორო. და აი აქ არის პასუხობის საკითხი. არის იქ სივრცე მედეასთვის, სადაც მას შეუძლია სტიქიები შეაჩეროს. მაგრამ რაღაც მომენტში რომ დაიქოქება, ასე ვთქვათ, აი დაუთმობს და მე უკვე ისეთი სიტუაცია აქვს, სადაც აღმოაჩენს, რომ აღარ შეუძლია გაჩერება უკვე. უკვე აი წერა მაიტანო ჩვენ ვიტყვით, ხო? წერა მაიტანო, ბედის წერა მაიტანო. უკვე ის სტიქია ატარებს. რომ ეგონა რომ თავისუფალი იყო, უკვე თუ თავისუფალი აღარ ყოფილა იმ მომენტის მერე ვეღარ ჩერდება. აი ძალიან დაეშვები თიდან სირბილით მაგალითად, რაღაც მომენტში შეგიძლია შეჩერდე, მაგრამ რაღაც მომენტში გძნობ რომ აწი უკვე აღარ შევჩერდები. აწი ამ რაღაც კატასტროფა მომიდა, დავეცე, ვიღაცა შევეჯახები. აი მოხდება აუცილებლად მე კატასტროფა. აი სანამ აუცილებლობის ლოში შედიხარ, მანამდე არის შანსი შეჩერდე.
მაი არ შეერდება და ეს ხდება მე ეს კატასტროფა. ამიტომ რაღაც ამაზე ფიქრი ხდება რომ ჩვენ თავისუფლებით თუ არ ვარ თავისუფლები. ჩვენ შეგვიძლია თუ არა მართლა დავმორჩილოთ ჩვენი თავი აი ჩვენი პიროვნება რაციონალურ საწყის და ჩამოყალიბდეთ მართლა თავისუფალ ადამიანებად. თუ მართლა თუ სათამაშო ვარ, თუ სათამაშო ვარ უფრო დიდი ძალების. ფიქრობ აი ფილოსოფიის იდეა ეს იყო პლატონთანაც არისტოტელესთანაც რომ რასაც ეთქვა ადამიანებს რომ შენ შეგიძლია თუ მისდევ ამ წეს ფილოსოფიურს რაღაცნაირად დარეგულირო შენი ცხოვრება. ანუ შენი ცხოვრების მენეჯმენტი შეძლო და არ იყო სათამაშო რაღაცა ძალების. აი ძალიან საინტერესოა საბერნეთში სხვა საკითხი. სხვა ესა პიროვნება და მისი საზოგადოება, პიროვნება და მისი ფუნქცია. აი რომ წაიკითხო მაგალითად პლატონის სახელმწიფოში, ეგეც უცნაური რაღაცა წერია რომ ადრეო მედიცინაო იყო სწორიო. რა იყო სწორი მედიცინაო? ის კი არ ხანგრძლივდა ადამიანის სიცოცხლეს თავისთავადო რომ აი თავისთავად ღირებულებას კი არ ხედავდა ადამიანის სიცოცხლეში რომ ის გაეხანგრძლივებინაო. თუ მედიცინაო იქამდე მოქმედებდა მარტო სანამ ადამიანს არ ჩააყენებდა ქალაქის სამსახურშიო. დაუშვათ კა მეომრად რაღაცა ფუნქციაში. ქალაქის ფუნქციაში თუ არ ჩააყენებდა მედიცინა ადამიანს იმის იქით მედიცინა აღარ მიდიოდა. ის კაცი უნდა მომკვდარიყო მაშინ. თუ შენ ვეღარ ფუნქციობ ქალაქისთვის მეომარი ვეღარა ხარ დაუშვათ. აი მიწას ვერ ხნავ, ამას ვერ აკეთებ. რატო უნდა გაგიხანგრძლივდეს მაშინ ცხოვრება საერთოდ? ანუ ქალაქის ფუნქცია განსაზღვრავს შენს ადამიანობას. აი რაღაცა ქალაქისგან გამოყოფა არ ხდება პირო ადამიანის ეს მარტივად. ანუ ქალაქისგან რომ გამოიყოს პიროვნება და თქვა რომ პიროვნებას თავისთავადი ღირებულებაც აქვს გარდა იმისა რაც მისი საზოგადოება მისგან მოითხოვს, აი ესეც დიდი საკითხი იყო. ისე ჰომეროსთან დაიწყო ამაზე ფიქრი. ჰომეროსთან არის ეს მომენტი რომ შეიძლება შენ ისეთი რამე გაიგო, ისეთ ცოდნაზე გახვიდე რომ შენ აღარ ჩაეწერო შენი თემის, შენი ქალაქის შენი საზოგადოების თუ შენი ერის, ასე ვთქვათ, ინტერესებში უკვე, იმის აჯენდაში აღარეტევი. და აი ასეთი სიტუაციაში შენ გაუცხოებულიც ხარ შენ ხალხთან. აი ესე არის მაგალითად ილიადას ბოლოს სიმღერაში, 24 სიმღერაში, იქ პრიამოსი და აქილევსი რიგდებიან რაღაცა, მამაშვილი ვითხდებიან და ხვდებიან იმასაც, რომ ჩვენ ახლა ისეთ მდგომარეობაში ვართ, რომ აი ჩვენ ამ მდგომარეობას ვერავინ ვერ გაიგებს, ეს მტრები რო არიან, ტროელები და ბერძნები, აკაველები, ვერ გაგვიგებენ ჩვენ, ამიტომ შენ ჩუმად გაგაპარებ ეხა, იმიტომ რომ ისინი მოკლავენ. იცოდე მე შემილია გაგიგო მარტო, ჩვენ ხედავთ ერთმანეთს როგორც მამაშვილს, მაგრამ სხვები ვერ გაიგებენ აი ამ განზომილებას. ჩვენ გავიარეთ ეს გზა. აი ესეთი მომენტი გამოყოფის საკუთარი თავის საზოგადოებისაგან და პიროვნების ჩამოყალიბება ძალიან მნიშვნელოვანი არის ბერძნების ფიქრში. აი დავინახოთ ერთ ორ მაგალითს მოგიყვანთ კიდე. ბევრი მაგალითია, მაგრამ ორ მაგალითს მოგიყვანთ. აი ანტიგონეს დაუბრუნდები ისო, ხო? ეს ანტიგონე თვითონ არა პიროვნება ანტიგონე მარტო, არამედ თვითონ დრამა ანტიგონე. გაგახსენებთ დრამა ანტიგონეში სოფოკლესთან არის მომენტი, როცა ანტიგონე ფიქრობს, რომ დაუპირისპირდეს იმ კანონებს, ქალაქის კანონებს, რომელიც მიიღო კრეონტმა. კრეონტის კანონებს ყველა ექვემდებარება. ეს ქალაქის კანონებია, ქალაქისთვის კარგია ეს კანონები. ახალი კანონია ის, რომ მოღალატე არ უნდა დაასაფლაო საერთოდ და მიაგდო. და ანტიგონე ერთადერთია ქალაქში, ვინ სიკვდილის რისკის ფასად დაუპირისპირდება აი ამ კანონს. მისი აზრით უკანონო კანონია. ანუ ყველაფერი მარტო ქალაქის ინტერესებით არ განისაზღვრება. არ კიდე დაუწერელი ღვთიური კანონები, რაც ნიშნავს, რომ ყველა ადამიანი უნდა დაასაფლაო, იმიტომ რომ ცუდი ბედიელის იქ იმ ქვეყნად ადამიანს თუ არ დაასაფლაო, ეს ერთ-ერთი მიზეზია. Ну სხვა მიზეზი არის დაუშვათ რომ არის ღმერთების კანონები და ეს ქალაქის კანონები უნდა თანხდებოდეს ღმერთების კანონებს და კრეონტის კანონი არ თანხდება ღმერთების კანონებს, ამიტომ მე ღმერთების კანონების სახელით გამოვდივარ ამ პოზიტიური სამართლის, ანუ ქალაქის სამართლის წინააღმდეგ, ესა ანტიგონეს ხედვა, ეს მეორე მიზეზი, მაგრამ კიდე ერთი რაღაცა ხდება ამ წარმოებაში, რომ ანტიგონე ეჭვდება, რომ საერთოდ ღმერთების ნებაც ხო არ არის ქალაქის კანონი, რაც კრეონტმა მიიღო. იქნებ ღმერთები თანხდებიან კრეონს. იქნებ იზომორფულია, რაც კრეონტი აკეთებს ღმერთებთან. იქნებ ქალაქის ღმერთები და კრეონტი სულაც არ არიან კონფლიქტში ერთმანეთთან, ვინ იცის? მე იქნებ არასწორად ვესარჩლები ღმერთებს. და აქ ანტიგონე ფიქრობს, რომ მიუხედავთ ამისა, მე მაინც ასე გავაკეთებ. აი, თუნდაც ღმერთებსაბი არ მეთანხმებოდნენ მე,
მაინც მე ისე მოიქცევი, როგორც ჩემი გული მეუნება, ჩემი სიყვარული, ჩემი ძმის და მისი სურვილი, რომ დავასაფლავო მეუნება. მაინც ისე მოიქცევი, თუნდაც ეს ღმერთებს არ უნდოდეს. ასე ამდაგვარი მომენტი ხდება, რომ პიროვნების ჩამოყალიბება, რომ მე თვითონ ჩემ ხმაში, ჩემს განცდაში ჭეშმარიტების ვიყალიბებ ჩემ თავს. და ეს ხდება, რა თქმა უნდა, სიკვდილის რიცხვზე, სიკვდილსიცოცხლის მიჯნაზე. იმიტომ რომ ზუსტად ასე შენ თუ სიკვდილსიცოცხლის მიჯნაზე არ დააყენეს, მაშინ ვერც იქნები დარწმუნებული იმაში, რომ მართლა დაიბადე თუ არა ამაში. ანტიგონე იბადება ამაში, იმიტომ რომ სიკვდილის რისკზეც მიდის, იმის გამო რომ ეს გაბედა. ეს სოკრატეს მაგალითზეც არის მსგავსი მომენტი, რომ ეს სოკრატე ასეთ რამეს ეუნება ათენელებსო, თქვენ მეუნევით, რომ ათენის უკეთესი იქნება, მე თუ ხა გავჩერდები და თქვენ სიცოცხლეს შემინარჩუნებთ. რო ათენი მეუნება მე ათენის მოქალაქეები და სასამართლო, რომ მე თუ გავჩერდები და აღარ ვიმსჯელებ ქუჩებში, აღარ გავაჩერებ ათენელებს და ასე ვთქვათ, არ შევაშფოთებ და ნერვებს არ მოუშლი, არ ავაბუნტებ მათ შვილებს, მათ წინააღმდეგ რომ სახში რომ მიდიან შვილები, ვინ ჩემთან დადიან სულ, მათ უსვამენ რაღაც შეკითხვებს და იმ ინტრიგანებად თვლიან თავიანთ შვილებს და ისინი კი ამხელენ თავიანთ ჩობლებს, რომ მათ არაფერი არ ცოდნიათ თურმე რა ჩემულობენ ხოლმე ცოდნას, მე არ შემიძლია ეს გავაკეთო, იმიტომ რომ ჩემი ფუნქციაა ეს. მე ღვთიური ფუნქცია, დაიმონი ჩემი ეს ღვთიური რაღაც მისია მაქვს, რომ ათენში ესეთი რაღაცები გავაკეთო, იმიტომ ათენისთვის კარგი ეს იქნება. ამიტომ მე არ გავჩერდები. აქტიკოს მეორე დიალოგში სოკრატემ ასე არ იქცევა, აი კრიტონი არის ეგეთი დიალოგი, სადაც სოკრატე ამბობს, რომ ათენმა მომისაჯა მე უსამართლო ციკვდილი, მაგრამ რახან ათენმა მომისაჯა, მე ათენელი ვარ და მე არა მაქვს უფლება, თუნდაც გზნობდე რომ ათენი არასწორედ მექცევა, მე მაინც ათენის ათენს უნდა დავემორჩილო. აი კრიტონში ემორჩილება ათენს, მაგრამ აპოლოგიაში არ ემორჩილება ათენს, ამბობს რომ ქალაქზე მეტია პიროვნება. პიროვნება, რომელიც გზნობს ჭეშმარიტებას, უფრო მეტია ვიდრე ქალაქი. ქალაქში თქოს გარედან შემოდის ეს ღვთიური საწყისი მსჯელობის აზროვნების და ზუსტად რაღა გარედან შემოდის ღმერთებიდან არის, როგორ ვთქვა, ინსპირირებული, შთაგონებული. ამიტომ ეს არის კარგი ქალაქისთვის. ეს იგოს ბზიკის კბენაა ქალაქისთვის, რითიც შეიძლება ქალაქი გაუმჯობესდეს და არ გაიხრწნას. ამიტომ რაღაც სოკრატეც ფიქრობს, რომ არ დავიყვანები მხოლოდ ქალაქზე, არ დავიყვანები მხოლოდ ათენზე. ჩემში რაღაცა პრინციპი შეიძლება აღმოაჩინო, რომელიც ათენის მოქალაქეებზე, თელ ათენის წესებზე და იმის ათენის მოთხოვნაზე მაღლაც კი მაყენებს მე. იგოს მე ვარ, ეს იმ დროს ეს სიტყვა არისო, მაგრამ რაინდი არისო ეს სიტყვა, მაგრამ მეომარი კი. აი მეომარი ვარ მე ღმერთების ათენში. და როგორ შევწყვიტო ფილოსოფოსო, მაშინ ხო დეზერტირი ვიქნები იმ ღმერთების ასე ვქო მისიის. და ამის დეზერტირი მე არ გავხდები. ანუ სოკრატე უშვებს იმას, რომ ქალაქის მიღმა შენ ხარ, ქალაქის მიღმა უნდა ჩამოყალიბდეს პიროვნებად. ასე შენს განცდაში ჭეშმარიტების, შენს მარტოობაში. მარტოობა მნიშვნელოვანი ტერმინია, იმიტომ რომ აი რომ ნახო ბერძნების იდეა რა არის პიროვნების ჩამოყალიბება, რაღაცნაირად შენ უნდა გაცილდე შენ კონტექსტ და აი იმოგზაურო რა, შენი პირადი ოდისეა ქონდეს, ან შენი პირადი ტელემაქია. ტელემაქე ოდისევსის შვილია და ოდისევსს ხო აქვს თავისი ოდისეა, თავისი რაღაც თავისი გზა ცხოვრების, ოდისეას ეძახიან ცხოვრების გზას და თავგადასავალს. აი ეს თავგადასავალი ყველამ უნდა გაიაროს და თავგადასავალის ნაწილია გამოყოფა შენი ადგილიდან. შენი თავი რო შეიცნო, იმ კონტექსტიდან უნდა გამოხვიდე, სადაც აქამდე იყავი. პიროვნებად რო ჩამოყალიბდე, უნდა გაშორდე აი კონტექსტს, იმიტომ რომ გარედანაც შეხედო შენ თავს, რაღაცა არ ვიცი, ტრანსენდირება გააკეთო კონტექსტიდან, რომ გარედან შეხედო და სწორი ვარ თუ არა ვარ სწორი. აი ეს რა არის, ნამდვილი ადამიანობა, ნამდვილი ცხოვრება რა არის? ნამდვილი ცხოვრება რა არის? ვერ გაიგებ თუ იმ კონტექსტს არ მოცილდი და თუ არ შეაფასე ასე ვთქვათ გარედან. აი ტელემაქეც ამას აკეთებს. ტელემაქე მიდის ითაკიდან და ნელ-ნელა ფიქრობს, აი რა არის ჩემი ნამდვილი ღირსეული სტრუქტურა ცხოვრების, ასე ვთქვათ. რა არის? მე თუ ოდისევსის შვილი ვარ, რას ნიშნავს ოდისევსის შვილობა? ეს რაც ახლა ვილაპარაკებ, ეს ყველა ხა მე უნდა ვილაპარაკო ეს ანტიკურობაზე და შუა საუკუნეებზე. შუა საუკუნეებზე ვერ გადავალ თუ არ თქვი ქრისტიანობაზე. ქრისტიანობა რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ითვალისწინებს, იმიტომ რომ ქრისტიანობა არ აგვირგვინებს მარტო ებრაულ ტრადიციას, ბიბლიურ წინასამეტყველ ტრადიციას. ქრისტიანობა შემოვიდა ბერძნულ რომაულ სამყაროში, ამიტომ ქრისტიანი მოქადაგეები ესაუბრებიან ბერძნებს და რომაელებს, ესაუბრებიან მათ როგორ თქვა, მათთვის მნიშვნელოვან კატეგორიებში.
აი ბედისწერის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი არის ქრისტიანობაშიც. როცა პავლე მოციქული მაგალითად ასეთ რამეს ამბობს, რომ რა არის ჩვენში მთავარი? აი ჩვენში მთავარი პიროვნება რა შეიძლება დაარქვა რა? არის ჩვენი არსებობის ცენტრი, ასე ვთქვათ, ჩვენი არსებობის საფუძველი. ადამიანის უმთავრესი რამ, რაც ადამიანს აქვს. პავლე ამას უწოდებს შინაგანი კაცი, შინაგანი ადამიანი. კაცი არა მამრი, არამედ კაცი როგორც ადამიანი. ხო, შინაგანი ადამიანი. შინაგანი ადამიანი, ნუ ზრუნავ გარეგნულ სამკაულებზე, იზრუნეს შინაგან ადამიანზე. აი სახარებებსა შინაგანი ადამიანი, ხანდახან სულს ეძახიან ამას, მაგრამ სული არამთლად პლატონური გაგებით, რაღაცა ის უხილავი საწყისი ჩვენში. რაც უფრო გასაფრთხილებელია, ვიდრე ნებისმიერი, რაც ჩვენს სხვა გარეგნულ საწყისებს შეადგენს. აი რა არის ადამიანისთვის, თუ ის მთელ სამყაროს შეიძენს და თავის სულს, ან თავის თავს ამ შემთხვევაში ეს არ არის, რატომ პლატონური სული არ არის, ხო? მთლად ასე იგივე არ იგივდება ეს პლატონური სულთან. თავის თავს თუ ავნებს, თავის სულს თუ ავნებს, რა თუნდა მაშინ მთელი ეს სამყარო. ან შინაგანი მე რაღაცა, შინაგანი კაცი, აი შინაგანი ადამიანი ყველაზე მნიშვნელოვანია. და ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ეს ბიოლოგიური ცხოვრება შეგიწყდეს, არა ისეთი ტრაგედია, ვიდრე ეს დააზიანო. ნუ გეშინიათ, ვინც თქვენ სხეულს მოკლავს, არამედ გეშინოდეთ იმისი, ვისაც ან რასაც შეუძლია სიკვდილის მერე, სხეული სიკვდილის მერე, თქვენი ჩაგდება ჯოჯოხეთში. რა არის ის, რაც შეიძლება ჩავარდეს სიკვდილის მერე ჯოჯოხეთში? ანუ უნდა რაღაცა შეიძლება სიკვდილის მერე ბიოლოგიური სიკვდილის მერე დაიტანჯოს. და პირიქით, ეს იგივე რაღაცა ბიოლოგიური სიკვდილის მერე შეიძლება ნეტარებაში წავიდეს. პავლე ამბობს, რომ მე ეხლა ძალიან მინდა, რომ დავიშალო და ვიყო სულ ქრისტესთან. და მარა უკეთესია აქ გავაგრძელო ყოფნა, იმიტომ რომ ასე შემილია ვილაპარაკო თქვენთან და რაღაცა დაგარიგოთ და რაღაცები ესეთ რამეს ეუბნება ერთ-ერთ ეკლესიას, არ მოს კორინთოს ეკლესიის წარმომადგენელს, ზუსტად არ მახსოვს რომელ ეპისტოლეში, მაგრამ ასე ეუბნება, რომ მე ხა მირჩენია მოვკვდე, დავიშალო და ვიყო სულ ქრისტესთან. ანუ ურჩევნია ის რაღაც შინაგანი კაცი, რაც გადაიცხოვრებს და არ დაიყვანება ბიოლოგიურ სიცოცხლეზე, იმას უფრო უფრთხილდება. და იმის ბედნიერება უფრო კარგ რაღაც პერსპექტივად ესახება, ვიდრე თუნდაც ცხოვრების გაგრძელება აქვს, მაგრამ საჭიროების გამო ჯობია რომ გავაგრძელო აქ ცხოვრება. ეს რამას ამბობს. ანუ რაღაცა შინაგან კაცზე, შინაგან მეზე არის გადართული ეს ყურადღება. და შინაგანი მე პავლეს აზრით, ქრისტემდე იყო რაღაცა ტყვეობაში. რის ტყვეობაში? აი ცოდვის ინფექციის თვითონ, აი ცოდვის ინფექცია შემოვიდა ადამიანის დაცემის შედეგად მთელ კაცობრიობაში. ამიტომ ეს შეუძლებელი იყო ამის გადალახვა. პრინციპში ბერძნები სწორი იყვნენ იმაში, რომ გარკვეული აზრით ჩვენ ვიყავით ბედის სათამაშო. ბედის ამ სტიქიების სათამაშო. ჩვენ შეგვეძლო გავძალიანებოდით რაღაც დონეზე მარტო ამ სტიქიებს, მაგრამ მათ ვერ დავამარცხებდით იმ გაგებით, რომ ჩვენ მხოლოდ შევაჩერებდით მათ ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ არ როგორ თქვა, არ გვექნებოდა პოზიტიური ძალა მათი გადალახვის. შეიძლება შეგვეკავებინა თავი მხოლოდ, მაგრამ ის სურვილი ამ ცუდი რამის კეთების, ის ვნებები მაინც იცოცხლებდა, იფუტფუტებდა ასე თქვა ჩვენში. აი ეს ვნებების გადალახვა, რადიკალური ძლევა მათი, პავლეს აზრით, შესაძლებელია მარტო ქრისტეთი. ანუ ქრისტეს მოსვლა, განკაცება, ეს უნიკალური მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში პავლესთვის არის ონტოლოგიური მნიშვნელობის ადამიანისთვის. კოსმიური მნიშვნელობა აქვს, რა გაგებით, რომ მანამდე არც ქრისტეს განკაცებამდე არც შესაძლებელიც კი არ იყო ის ახალი სტილის ცხოვრება, რაც ქრისტემ მოიყვანა, არავისთვის, არც პლატონისთვის, არც არისტოტელესთვის, არც არავისთვის, არც ბუდასთვის, არც მოსესთვის, არავისთვის არ იყო შესაძლებელი. ქრისტეს მერე კი მთელი კაცობრიობისთვის ყველასთვის შესაძლებელია. ყველასთვის, ვინც იღებს ქრისტეს. ანუ მის მადლს. ანუ შეიძლება ეს დაყო ამიტომ კაცობრიობა ქრისტემ და ქრისტეს მერე, იმიტომ რომ ახალი შეძლობა გაიხსნა. შეიძლება შენ ძლიო ეს ცოდვის ინერციები. აი რასაც სოფელი შეიძლება დაარქვა, წუთი სოფელი. წუთი სოფელის რაც გაკაჩვები, დრაივი რო ინგლისური სიტყვა ხარა, ეს გაკაჩვები შეგიძლია ქრისტეთი ძლიო. მაგრამ სხვანაირად ვერ ძლევდი. ანუ პავლე ამბობს, აი ვინ მიხსნის მე, ჩემი შინაგანი კაცით, შინაგანი კაცი, შინაგანი მეობა, ჩემი ამბობს, რომ მე მინდა შევასრულო კანონი, არ რჯული, რჯული კეთილია. მაგრამ ჩემში სხვა რჯული მოქმედებს და მე ვერ ვაკეთებ იმას, რაც უნდა გამეკეთებინა. ეს სხვა რჯული არის ცოდვის რჯული. ანუ მე ჩემი შინაგანი კაცით თუ ვეთანხმები იმ
რჯულს, ანუ კეთილ რჯულს, გამოდის რომ მე ვეთანხმები სიკეთეს, მაგრამ მაშინ რატო აკეთებ ცუდს? ესე იგი, ჩემი შინაგანი კაცი კი არ აკეთებს ამ ცუდს. ესე იგი, ამ ცუდს მაკეთებინ ესე რაღაც შემოჭრილი, ჩემში მესამე. რჯული ჩემი თავი და კიდე მესამეა რაღაც. აი ეს მესამეა ცოდვა, ცოდვის ძალა. აი მე აღმოაჩინე ეს მისი ყოვლის რაღაც ყოვლის წამლეკავიდი, ყოვლის მძლეველი ინერცია გაკაჩო აღმოაჩინე და ის აღმოაჩინე რომ ჩემი ძალით ამას ვერაფერს ვერ უშვები. აი მაშინ ჭირდება ქრისტე და ყველა ვინც იღებს ქრისტეს ის ძლევს ამას. ის მასში დინამიური პროცესი რა თქმა უნდა არ ერთბაშად ძლევს ამას. იმიტომ რომ ნუ გეშინიათ მე ვძლიე წუთისოფელს ქრისტე ამას და ჩემში თქვენს ძლევთ. და ეს უკვე ყველასთვის არის, არა ფილოსოფოსებისთვის, ყველასთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, აუ ნებისმიერი პროფესიის, ნებისმიერი რასის, ნებისმიერი სქესის და ნებისმიერი პრინციპში ასაკის. ანუ სრული ეს სრული გაუქმება არის ყველა აქამდე არსებული დაწესებულებების, რომ აი ეს აი რაღაცა ელიტისთვის არის ეს მარტო განკუთვნილი. პლატონის სკოლა ელიტისთვის არის განკუთვნილი. მეწაღე იქ ვერ შევა. იმ მოცალეობ უბრალოდ არისტოტელეს ლიკეუმი არ არის ყველასთვის, არისტოკრატებისთვის არის, ვისაც მოცალეობა აქვს და ეს კიდე ყველასთვის არის. გარკვეული ადრეთ გამოვიდა რა, რომ სინდისმა ახალი ძალით გაიღვიძა კაცობრიობაში თუ ამ ხედვაში. იმიტომ რომ ბერძნებთან მაინც არის რაღაცნაირად შენი თავგამართლებისთვის გარკვეული სივრცე დატოვებული. ნუ შენ თქვა რომ კი მე შევგავაკეთე ეს, მაგრამ რასიზამ ეს ხო დაწერილი იყო, ასე ვთქვათ, ეს ხო ბედისწერაში იყო, ჩემ მეწერა ასე. და ესე გავაკეთე. შეიძლება ეს თქვა. იმდენად ძლიერი იყო ეს ზალა ბედისერის, მე როგორ დაუპირისპირდებოდი აბა მას. მე რაღაც მემკვიდრეობით მერგო შეიძლება ეს ხასიათი. ამდენი წინაპარი მყავდა 10 თაობა, 100 თაობა რაც და ამ თაობების ისა ვარ მე რაღაცა შედეგი და ის რაც იყო მანამდე ჩემში უნდა გამეორებული იყო, იმიტომ რომ ძალას კი არ მექნებოდა, მე ამ ინერციას შევწინააღმდეგებოდი, იმდენად დიდი იყო ეს. და უცებ ქრისტიანობა გეუნება. არც ერთი ეგეთი მოცემულობა, არც ერთი მემკვიდრეობით ინერცია არა უფრო ძლიერი ვიდრე ქრისტე. და შენ თუ იღებ ქრისტეს, შეგიძლია ამას დაუპირისპირდე, ამიტომ გამართლებაც აღარა გაქვს, რომ თქვა რომ ვერ დაუპირისპირდი, იმიტომ რომ შენ ეს ზალა მოგეცა. ცილისწამებაა ქრისტეზე, რომ თქვა რომ ქრისტეც კი ვერ დამეხმარა, დამეძლია ესა თუ ის ჩემი რაღაც იმპულსი, რომელიც მემკვიდრეობით მერგო. ესა ცილისწამებაა ქრისტეზე. ყველა მემკვიდრეობას გადალახავს. ისეთი ძალა, ის რაც ქრისტე მოიყვანა თავისი ჯვარცმით და აღდგომით. ამიტომ ახალი განზომილება შემოვიდა სინდისის პრინციპში, ამ ხედვაში. შეიძლება ასე უცბად გააზრებული ეს არისო, მაგრამ ასე აქეთკენ მიდიხარო. უკვე კედელთან ხარ მიყენებული ასე, ვეღარ ვიტყვი რომ შემომეჭამა, შემომელახა, რაღაც ვეღარ ვიტყვი ამას. შემომეს ვეღარ ვიტყვი, იმიტომ რომ უკვე არის ქრისტე და შენ თუ არაერჩია, ეს შენი პასუხისმგებლობა იყო. ხო შეგეძლო გერჩია. აი შენმა მეგობარმა აერჩია. ამიტომ გადალახა თავისი ალკოჰოლიზმი მაგალითად. შენ ალკოჰოლიკი ხარ, იძახი მშობლები მყავთ ალკოჰოლიკები და ვეღარ გადავლახე ეს? არა, არა გაქვს ამის გამართლება. ქრისტეში შეგეძლო გადაგელახა. ამიტომ რაღაცა სინდისი ახალი ძალით წამოვიდა, ახალი ძალით დაიბადა, შეიძლება ითქვას, იმ ხედვაში, რომელიც გეუნეო, რომ ქრისტეთი ყველა ეს ცოდვის გადალახვა შეგიძლია. არ ირჩევ ქრისტეს, მთლიანად შენი პასუხისმგებლობაა. მაშინ გამოდის ვერაზროს ვერ იტყვი, რომ მე რა ჩემი ბრალია. შენი ბრალი არის, რახან არ არჩია. იყო წამალი და არ გამოიყენეს წამალი. სხვაჯერ ეს ქრისტიანობაში ამას სხვა განზომილებაც ჰქონდა. კამათის მე თვითონ ქრისტიანულ სამყაროში. იმიტომ რომ ზოგი ხედვა ქრისტიანობაში იქეთკენ წავიდა, განსაკუთრებით ნეტარ ავგუსტინესთან იყო ეს, აი ნეტარ ავგუსტინეს უკიდურეს ხედვა იყო ეგეთი, იმდენად ეშინია ავგუსტინეს ზოგ თავის ტრაქტატში, რომ ადამიანმა არ იამაყოს თავისი თავით, რომ ისიც კი თქვა, რომ შენ რომ აირჩიე ქრისტე, ესეც კი უნდა მიაწერო ქრისტეს და არა შენ თავს. თიგოს შენ მიერ მისი არჩევაც მისგან იყო და არა შენგან. და ამას თუ იტყვი, მაშინ ეს პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ გამოდის შენ ინიციატივა სადღა არის მაშინ. ანუ მაშინ თიგოს გამოდის, რომ ღმერთის ინიციატივა ის, რომ შენ აგირჩია და ყველაფერი მას უნდა მიაწერო და მაშინ შენ ქებას არ გეკუთვნის, მარტო ერთადერთი ქება ღმერთს ეკუთვნის მაშინ. არ არის, როგორ თქვა, ჯანსაღი ესეთი ხედვა არ გამოდის, იმიტომ რომ მაშინ შეიძლება მიიღო ეს არასწორი დოქტრინა, რომ მაშინ იმაზე რა გავთქვა, ვისაც ღმერთი არ ირჩევს. ესე იგი, ეს ღმერთის ბრალი ყოფილა და არ იმის ბრალი, რომ არ არჩია. მაშინ პირადი პასუხისმგებლობა სად არის?
ხო ეს ხედვა არ იყო მიღებული ახლა ეს აგვისტოს უკიდურეს აგვისტოს ხედვა არ იყო მიღებული არც ლათინური მეინსტრიმი კათოლიკური ეკლესიის მიერ და არც აღმოსავლეთში არ იყო მიღებული აქ იყო გარკვეული განსხვავება გაკეთებული ღმერთის მადლის და მოქმედებისა და შენი ინიციატივის და შენი თავისუფლების შორის კი მადლის გარეშე ვერ იხსნი თავს აი ამ ტყვეობისაგან მიჯაჭულობების ცოდვის მიაჭოლობებისაგან ვერ იხსნი ქრისტეს მადლის გარეშე თავს, მაგრამ ამავე დროს შენი ინიციატივის გარეშეც არ იმოქმედებს ეს მადლი. ანუ შენ უნდა ამ მადლთან გახვიდე ურთიერთობაში, უნდა იურთიერთო. ურთიერთობითია და ურთიერთობა ნიშნავს შენი მოქმედებაც არის. და თანაქმედებითი იდეა, სინერგეია არის, სინერგეია, თანაქმედება. ანუ თანაქმედებაში უნდა იყო ამ მადლთან. კი ბატონო, შენი ქმედება გაცილებით ნაკლებია ვიდრე მადლის ქმედება. მაგრამ ის მადლიც ვერ იმოქმედებს, ვერ უშენოთ. და ახლა ეხა მე რომ დავაპირო ეხა ჩემს სიგიჟეში რომ მოცარტის მსგავსი მელოდია და რა თქმა უნდა მოცარტი ან ბიტლზის მსგავსი ან რა ნებისმიერ გენიალური ას მელოდია რომ დავწერო ხო? რაც უნდა გავიჭაჭო მთელი ცხოვრება მთელი წელიწადი მეტი არაფერი არ ვაკეთო და ღამები ვათენო არაფერი არ გამომივა. დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ არა მაქვს ეს ნიჭი. აი ეს მადლი არა მაქვს, მაგრამ მე ვარ ხი მოცარტიც არაფერს ვერ გააკეთებ და მარტო ამ ნიჭით თუ არ დაждდებოდა და კონცენტრაციას არ გაგდა, არ დაწერდა, თავის ინიციატივას არ მიაგებებდა ამ ნიჭს. ანუ ეს სინერგია აუცილებელი არის. მარტო მადლი კი არა, ანუ შენი თანაქმედებაც ამ მადლთან. ხოდეთ ადამიანი ყალიბდება ადამიანად პიროვნებად, აი ამაში ტალანტთან, ღვთიურ მოცემასთან ურთიერთობაში. ეხლა ძალიან საინტერესო რა არის, ქრისტიანობამ შეცვალა გარკვეული ონტოლოგიური განზომილებით, არსებითი განზომილებით განცდა ადამიანის და პიროვნების. რატო? იმიტომ რომ ეს იყო ბიბლიური კულტურა. ბიბლიურ კულტურაში ადამიანი, როცა ბიბლია ლაპარაკობს სულზე მაგალითად. სული არნიშნავს ბიბლიურ ენაში, ძველი აღთქმის ენაში იგივეს, რაც პლატონი ამბობს სულზე. პლატონი ამბობს სულზე, ის ლაპარაკობს სხეულისგან განშორებად სუბსტანციაზე. რომელიც შეიძლება რომელიც მარადიული სუბსტანცია ყოველთვის იყო თითოეული ადამიანის სული ყოველთვის იყო იქ მარადიულ სამყაროში მე ჩამოვარდება ერთ სხეულში მე ისე უკანავა მე ისე მეორე სხეულში შეიძლება გამოვიდეს ან მეტემფსიხოზი ქვია ამას რომ მეტემფსიხოზის ანუ ეს სულის ცვლილება რა შემოსვლა ამ სამყაროში მე ისე ვასვლა შემოსვლა ასე ეს წრიული პროცესია და უსრულებელი პროცესი. და სულზე რომ ამოს პლატონი, სულზე ამოს აი ამ გაგებით, სული, რომელიც სილდება სხეულს და ადის მაღლა იქ თავის ბინაში ამ ნარადიული დების სამყაროში, და ისე ისევ შეიძლება ჩამოვარდეს ასე შემდეგ. მაგრამ როცა ებრაელი ამბობს ამას, ბიბლიის ავტორი, დაუშვათ მოსე როცა ამბობს ან რომელიც ბიბლიური წინასწარმეტყველი, სულში გულისხმობს ადამიანს თლიანად, აი როცა ვიტყვით, აი აქ გძივართ 15 სული დავუშვათ, ხო? 15 სული არის ის სული ამ გაგებით უხილავი სუბსტანცია. 15 ადამიანი ვზივართ და გულისხმობთ აი ამასაც, ხორცსაც, სახეს ყველაფერს, არ სისხლი, ხორცი, ყველაფერი. აი ეს ას სული, ანუ ადამიანი თლიანობაში. და აი როცა ქრისტიანობას ასე უყურებს ადამიანს, პიროვნებას უყურებს აი ეს თლიანობაში. ამიტომ არის რომ აღდგომას აქვს დიდი მნიშვნელობა, ხო? ქრისტოლოგიაში ფიქრზე იმ ქრისტოლოგია არის ფიქრი ქრისტეზე, ფილოსოფიური, თეოლოგიური ფიქრი, ვინ არის იესო ქრისტე. და ქრისტოლოგიაში ჩამოყალიბდა ეგეთი აზრი, რომ ეს არის პიროვნება, პიროვნება რა არის? პიროვნება მოიცილა ის სხეული, რომელშიც ქრისტე მოიცილა ის სხეული, რომელშიც ცხოვრობდა, პლატონური სული გახდა. არა, აღდგა იმ სხეულში, რომელშიც ცხოვრობდა. აღდგა და დაიტოვა, ხო ეს სხეული, რამდენ ხნის დაიტოვა? ცოტა ხნით თუ დიდი ხნით? მარადიულად დაიტოვა, ხო? ესე გამოდის, რომ ქრისტეს პიროვნების მარადიული ნაწილი გახდა მისი ადამიანური სხეულიც. და აი ამან შეცვალა ამ ქრისტოლოგიურმა ხედვამ და ბიბლიურმა ხედვამ პრინციპში შეცვალა დამოკიდებულება ადამიანის მიმართ ევროპულ ცივილიზაციაში, ევროპულ ფიქრში. განსხვავებით ფილოსოფოსებისაგან, ადამიანი აღიქმება უკვე როგორც ადამიანის სხეული აღიქმება უკვე როგორც განუყოფელი ნაწილი მისი პიროვნების. ანუ რეინკარნაციის იდეა კი იყო თავით ძველი ქრისტიანები რაღაცნაირად ფლირტი ჰქონდათ ამ იდეასთან, რეინკარნაციის იდეასთან, ორიგენეს მაგალითად. მაგრამ ძირითადი სწავლება ჩამოყალიბდა, რომ არ არის რეინკარნაცია, იმიტომ რომ ქრისტოლოგია გაიძულებს არ შეხედო ასე სამყაროს, რომ შეიძლება ეს სული, ეს უხილავი საწყისი შინაგანი კაცი, რომელიმე სხვა სხეულში გამოდის. შინაგანი კაცი, რომელიც ნარჩუნდება სხეულის სიკვდილის შემდეგ,
არ არის გამიჯნული ამ სხეულისაგან. მარადილ კავშირში მაინცა ამ ერთადერთ უნიკალურ ისტორიულ სხეულთან. აი რაღაცა ახალი ხედვა ჩამოყალიბდა პიროვნებაზე. არა სული, არა გონიერი სული, არა მეტი ვიდრე გონიერი სული. თვითონ გაგება პიროვნება, სიტყვა, ეს პიროვნებაც გაჩნდა. მანამდე არც იყო სიტყვა პიროვნება. ჩვენ ვაპირებთ პიროვნება, ხა საიდან გვაქვს სიტყვა პიროვნება? პიროვნება გვაქვს მარტო იქიდან, რომ ტრინიტარული და ქრისტოლოგიური კამათები გაიმართა, თორე არც გვექნებოდა სიტყვა პიროვნება. გვექნებოდა სული, რა ვიცი, გონიერი სული, რა სხვა სიტყვები გვექნებოდა. პიროვნება არა. თუმცა პიროვნება არის თარგმანი ჰიპოსტასის, გვამოვნებასაც ეძახია, რა ზოგადად გვამოვნება ერქვა კიდე, გვამოვნება, ეხა ეხა ცხედარს ნიშნავს გვამი, მაგრამ ზოგადად არაფერი კავშირი ცხედართან არ ქონდა, ეს იყო პიროვნება, ან გვამოვნება. ეს პიროვნება იყო სამებაზე რო დაიწყეს ლაპარაკი, რა არის ღმერთი 1 და რა არის 3, აი გამოხატეს ეს ტერმინში. დაჭირდათ ეს ახალი ტერმინი შექმნა, ჰიპოსტასის, ჰიპოსტასის. პირდაპირ თარგმნო, ქვემდგომარე იქნება, ჰიპოსტასის ქვემდგომარე, მაგრამ ნუ ქართულად თარგმნეს პიროვნება, გვამოვნება. ამიტომ რა არის ეს მნიშვნელობა ამისი, რა არის, რომ შენ ხედავ რო ღმერთი არსება არის 1, მაგრამ ამიტომ სამი არის რაღაც, სამი არის რაღაცა იქ იმ ერთ არსებაში. ეს სამი რაღაც არის, ნუ დავარქვათ ამას პიროვნება. განსხვავებულობა, ხო? რაც რაც დიალოგური ურთიერთობაა ღმერთში. ძე, мама, სული, წმინდა, დიალოგურ ურთიერთობაში არიან ერთმანეთთან, რაც ურთიერთობაში არიან. ის რაც ურთიერთობაში არიან იმ ერთ არსში, ერთ რეალობაში ღმერთის, ის ერთი რეალობაა, იმიტომ რომ მარადიული რეალობაა. мамаც ღმერთია, ძეც ღმერთია, ხო? პირველად იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთი, სიტყვა იყო ღმერთი. ღმერთი ნიშნავს შექმნამდე იყო, სამყარო შექმნამდე. სამყარო შექმნამდე ერთი რეალობაა მარტო. იმიტომ სულ არის ბინარული დაპირისპირება. უქმნელი და შექმნილი. შექმნილი არის ყველაფერი, ანგელოზიდან დაწყებული, რა ვიცი, ვირუსამდე დამთავრებული და კვარკამდე თუ რა ვიცი. დამთავრებული და შეუქმნელი არის ღმერთი და იმ შეუქმნელ ნაწილში არის мамаძე და სულიწმინდა. ანუ შეუქმნელი რეალობა არის ღმერთი. იმ რეალობას დავარქვათ არსი, მაგრამ იმ არსში არის სამი, სამი რა არის, აი პიროვნება. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი თეოლოგია იწვევს სხვანაირ ანთროპოლოგიას. ანუ შენც უკვე ასე ფიქრობ, ჩვენ ადამიანები ვინ ვართ? ერთი არსი გვაქვს ადამიანობისა, რა? კი. და ბევრნი ვართ, ბევრნი რა ვართ? აი როგორც ღმერთი არის ერთი არსი, ღმერთი ისე პიროვნებები სხვა, აი ჩვენ ერთი არსი ვართ და სხვა სხვა პიროვნებები. და როგორც ღმერთის პიროვნებები არ უსარ ითქვიფება ერთმანეთში და ისეთვე ფუნდამენტურია ღმერთში პიროვნული განსხვავებები, ასეთვე ფუნდამენტურია ჩვენი პიროვნული განსხვავებებიც. ჩვენ არ უსარ ავითქვიფებით ერთ იდეოლოგიაში, ერთ რაღაც ეროვნულ იდეაში თუნდაც, რაღაცა. ყველა ქართველი, ერთი და იგივე ქართველი კი არ არის, ყველა ქართველი უსასრულოდ განსხვავებული ქართველები ვართ. რაცა გვაერთიანებს კი ბატონო ქართლობის რაცა გაგება, მაგრამ პიროვნულად ძალიან განსხვავდება. პიროვნულად სულ სხვა და უნიკალურები ვართ ნებისმიერ შემთხვევაში. არც ერთი ერთობა, რაც შეიქმნება მიწაზე, არ განსაზღვრავს მთლიანად ჩვენს პიროვნებას, იმიტომ რომ მაინც უნიკალური ხარ და არ ითქვიფები არის ერთმანეთში. არ ემსგავსები სხვა. შენ რაც პიროვნული საიდუმლოება დამარხულია, რავი, თვითონ ღმერთიცგან მოდის ეს საიდუმლოება და უნიკალურობა. საინტერესო რა არის, აი შუა საუკუნეებში ამხელა ფიქრები, ეს აკლესო კრებები, ეს ჩამოყალიბება პიროვნების გაგების საერთოდ, ქრისტოლოგია, ტრინიტოლოგია, სამებაზე ფიქრი და ქრისტეზე ფიქრი და ახალი გაგების ჩამოყალიბება. კი ბატონო, ეს ყველაფერი ასე, მაგრამ მაინც აი რაღაცნაირად ეს ხდება ძალიან, როგორ თქვა, პოლიტიზირებულ კონტექსშიც არის რა, ეს ეკლესიის კრებები, სახელმწიფო იწვევს ამ კრებებს, მეფე, იმპერატორი იწვევს ამ კრებებს, იმიტომ რომ ამას პოლიტიკური დანიშნულებაც აქვს. მარადიული საკითხია, კი, სახარების გარჩევაა, მაგრამ რასაც იმპერატორმა უნდა მოიწიოს საეკლესიო კრებას, ასე მარადიული საკითხი უნდა განიხილონ. და ხშირად ხდება, რომ იმპერატორს მარადისობა კი არ აინტერესებს. მარადისობა აინტერესებს იმდენად, რამდენად რომაელ ტრადიციაში, რომაულ ტრადიციაში შენი ურთიერთო, შენს ღმერთებთან სწორ ურთიერთობას, ღმერთებთან, ჯერ კი წარმართულ რომში, ღმერთებთან შენს სწორ ურთიერთობაში დამოკიდებული იყო შენი პოლიტიკური წარმატება. ანუ თუ ბრძოლაში იგებ, ესე იგი ღმერთები გეხმარებიან. ღმერთები შენს კენ არიან. ამისი ნამდვილად წამდათ რომაელებს და რელიგიის სამინისტროც კი ჰქონდათ, მაგალითად ჩიტებზე მკითხაობა იყო ერთ-ერთი სახელმწიფო მოვალეობა. ავგურები იყვნენ სახელმწიფო მოხელეები, რომლებიც უყურებდნენ ჩიტების გაფრენას და რაღაც ამითი ამობდნენ, რაღაცა მკითხაობდნენ.
ან რაღაცა სიბილის წიგნების განმარტებლები იყვნენ და გადაშლილი ამ წიგნებს და განმარტავდნენ. რაღაცა ეს რელიგიის მინისტრები, პონტიფექსები ყავდათ რომში. და მიაშოთ რომ შენ თუ ღმერთი გწყალობს, პოლიტიკურად იმარჯვე. ამიტომაც ვიმარჯვ პოლიტიკურად, რომელს ყველაზე სწორი ღმერთები ყავს და ყველა სწორი ურთიერთობა ყავს მას, გვაქვს მათთან. აი დაახლოებით ეგეთი ქრისტიანების დევნას მაგიტომ იყო, რომ ქრისტიანების არ მონაწილეობენ ღმერთების მსახურებაში და თუ რაც ხელი მოგვეცარა ომში ან მიწისძვრა მოხდა, ან დაუშვათ სიმშილობა ჩამოვარდა, ქრისტიანების ბრალია. აი დავშეჯოთ ქრისტიანები, ვაიძულოთ ღმერთების თაყვანისცემა და მე ყველაფერი კარგი იქნება ისო. ანუ განსა კონდეთ რომ პოლიტიკა და ზეცა დაკავშირებულია, პრინციპში ზეცა არც უნდა პოლიტიკის მიღმა რომაელებს. რომაული რელიგია არის პოლიტიკური რელიგია. იმიტომ მინდა ღმერთი რომ დამეხმაროს ამ მიწიერ პოლიტიკურ საქმეებში. ესაა მთავარი. იქ რა მოხდება მიღმიერობაში რა ვიქნები და სულის ცხონების იდეა რომელებს არ აინტერესებს, ეს არ არის მთავარი საკითხი. ქრისტიანობაშია ეს მთავარი საკითხია. მაგრამ აი რომაულ როცა გაქრისტიანდა რომი, ეს რაღაცნაირად გამოყვა რომს ეს იდეა, რომ სწორი ურთიერთობა ქრისტიანულ ღმერთთან, ანუ სწორი თეოლოგია არის მნიშვნელოვანი ჩემი პოლიტიკური მდგრადობისთვისაც. და პრინციპში იმპერატორებს პოლიტიკური მდგრადობა უფრო აინტერესებს, ვიდრე თეოლოგიური, სულთა თეორიული საკითხები. ამიტომ მათთვის მთავარი იყო განსაზღვრულიყო სწორი დოგმატი კრებებზე. ეს დოგმატი მიეცა იმპერიისთვის, მაგრამ თვითონ ეს დოგმატის შინაგანი არსი შეიძლება იმპერატორს ნაკლებად აინტერესებდა. ყოფილა შემთხვევები და ხშირად, რომ იმპერატორს გაურცელებია თავისი რაღაცა მარიონეტი ეპისკოპოსების მეშვეობით ერეტიკული სწავლება, იმიტომ რომ მიაჩნდა, რომ ასე უფრო შეარიგებდა იმპერიის ხალხს. და აქ მოხდა ბიზანტიაში რაღაცა, რომ რაღაცა ჩამოყალიბება ესეთი რელიგიური თავისუფლების, რომ პიროვნება თავისუფალი არის სახელმწიფოსგან. სახელმწიფოს ინტერესი არ არის მარადიული ინტერესი. რაღაცნაირად მოქალაქის იდეა, რომ სახელმწიფოს ინტერესი არ არის მარადიული ინტერესი, მე რაში მაინტერესებს, რომ მივიღო დაუშვათ ეს დოქტრინა, რომელსაც იმპერატორი მეუნება, არასორი ქრისტოლოგიური დოქტრინა. მეუნეო რომ ქრისტეში არის დაუშვათ მარტო ერთი ნება, იმიტომ რომ ეს გვაწყობს ჩვენ ახლა იმპერიაში. როგორ შევარიგოთ მონოფიზიტები და დიოფიზიტები? მოდი ახალი დოქტრინა შემოვიყვანოთ, მონოთელიტიზმი. და მთელი ეს ეპისკოპოსები მოვისყიდოთ, რა ვიცი, დავაშინოთ და თქვათ ეს გჭირდება იმპერიის მშვიდობისთვის. აი ამ შემთხვევაში გამოდიან ეს რელიგიური ლიდერები, რაც შეიძლება უბრალო ბერი იყოს ვიღაცა, მაქსიმე ახსარებელი, უბრალო ბერი იყო. ან რომელიმე გმირი ეპისკოპოსი და თქვა, აი მომკალი თუ გინდა მე ამას არ მოვაწერ ხელს. იმიტომ რომ ეს არის დროითი საკითხი, რომ შვიდობა იყოს იმპერიის ხალხ შორის. მაგრამ ეს თუ როგორ განმარტავ ბიბლიას, სწორედ თუ არასწორედ, მარადიული საკითხია. ამიტომ მე მაინტერესებს მარადიული საკითხი, სულის ხსნა მაინტერესებს და არა ის რა, რომ პოლიტიკური რაღაც მიზანშეწონილობა იყოს უზრუნველყოფილი რაღაც. ამიტომ ბიზანტიაში, აი აღმოსავლეთ ქრისტიანობაში და დასავლეთ ქრისტიანობაში პრინციპში არის ეს ხაზი რაღაცნაირად, რომ პიროვნება ირჩევს მარადიულს, თავის სულს, თავის სულის ხსნას და არა პოლიტიკურს. პოლიტიკურსა და მარადიულს შორის დაძაბულობა გაჩნდა. ქრისტიანო ეს დაძაბულობა იყო რომშიც, რა თქმა უნდა, როცა დევნიდნენ ქრისტიანებს წარმართულ რომში. მაგრამ ქრისტიანულ რომშიც იყო ეს დაძაბულობა. ქრისტიანულ ბიზანტიურ იმპერიაში თუ წმინდა რომის იმპერიაში, იქაც სადაც ადამიანები გამოდიოდნენ მარადისობის სახელით, აი ამ პოლიტიკური კონიუნქტურის წინააღმდეგ. საინტერესოა თომა აქვინელი ამოსეც რაღაცას, რომ არისტოტელე თომა ძალიან დიდ გავლენას განიცდა არისტოტელეს და არისტოტელე მონათლავ თომას ეძახიან, თომა ის პატივს სცემდა არისტოტელეს, რომ როცა ამბობს მან თქვა არისტოტელემ თქვა, ესე იგი. და ბევრი რამე თომასი პირდაპირ არისტოტელიდან და გადაწერილი. რაც თავისებური მიმართულება მისცა, რა თქმა უნდა. აი თომა ამოსაც რამეს, რომ აი არისტოტელესთან არ არის მაინც ადამიანი გამოყოფილი პოლიტიკური ერთეულიდან. ადამიანი პოლიტიკური ერთეულია, ზონ პოლიტიკონ. ანუ პოლიტიკაზე დაიყვანება ადამიანი. და თომა ამოს არ არის ეს ასე. ადამიანი არ დაიყვანება პოლიტიკაზე. ადამიანი არის მარადიული არსება. ანუ ეს გიჩენ შენ თავისუფლებას, რატო? იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიტიკური კონიუნქტურა ბოლო-ბოლო რაც უნდა ლამაზად ჟღერდეს, დიადია და ასეთი იყოს თუ ისეთი, მაინც ეს პოლიტიკური ორგანიზმის კონიუნქტურაა და ეს პოლიტიკური ორგანიზმები იცვლება ისტორიაში. მაგრამ ადამიანი ის არის მარადიული არსება და ისე უნდა მოიქცეს როგორც მარადიული არსება. ანუ პოლიტიკურ კონიუნქტურას არ უნდა დაექვემდებაროს. პოლიტიკაში შენ დროში ცხოვრობ, ან დროში ცხოვრობ როგორც მარადიული არსება.
subspecies eternitatis, anu maradisobis khedvis perspektivis kvesh. Ai toma ambos, amito pironeba upro mnishlovania vidre nebismeri politikuri organizmi. Ეს ვილაპარაკე ხა შუა საუკუნეებზე პიროვნების გარკვეულ მნიშვნელობაზე, ავტონომიაზე, საზოგადოებისგან, პოლიტიკისგან, მისი დანიშნულება რომ არადიულია. მაგრამ აი რაც არ იყო შუა საუკუნეებში, რაც ახლა ჩვენთვის აუცილებელია და ამისთვის არ შეგვიძლია გაგება ადამიანის, აი თავისუფლების გაგება ისეთი არ იყო როგორც ჩვენ გვაქვს. თავისუფლებას არიაზრებდა შუა საუკუნეების აზროვნება ისე რომ ადამიანი არიაზრებდა თავისუფლებას ისე რომ ის მას ქონოდა თავისთავადი მნიშვნელობა და ადამიანის ღირსების ცენტრი ყოფილიყო. აი დღეს ჩვენ რახან გავლილი გვაქვს უკვე, ნუ შინაგანად გავლილი გვაქვს, ხო, იმიტომ სუნთქავთ ამ ცივილიზაციას, რომელიც გაიარა რენესანსი, განმანათლებლობა, ეგზისტენციალიზმი, ეს ყველაფერს ვატარებთ ჩვენ, ისე რომ არც ვიცით, რომ ვატარებთ ხანდახან, არ ვიაზრებთ, რომ ვატარებთ. მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ფიქრობთ ადამიანის ღირსებაზე, როგორც მომდინარეს მისი თავისუფლების უნარიდან, ანუ თავისუფალი არჩევნის უნარიდან. თვითონ ის რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი არჩევნის უნარი, აი ეს ღვთისმე ღირსეულად, ღირსების ცენტრი არის ჩემი თავისუფალი არჩევნის უნარი. ძველების ასე არ იყო, შუა საუკუნეების ასე არ იყო. აი ნეტარეგუს ნეიტყოდა რომ თავისუფალი არჩევნის უნარი არც კეთილი, არც ბოროტი. ეს არის უბრალოდ მექანიზმი რაღაცა რომ აურჩიო კეთილი. ეს მომცემული მაქვს, იმიტომ რომ კეთილი აურჩიო. შეიძლება ავად გამოვიყენო უბრალოდ. სიმდიდრე თავისთავადი ფასეულობა, თავისთავად სიკეთე არ არის. სიმდიდრე შეიძლება ცუდად გამოიყენო, კარგად გამოიყენო. ჯანმრთელობა თავისთავად სიკეთე არ არის, იმიტომ ჯანმრთელობა შეიძლება კარგად გამოიყენო, შეიძლება ცუდად გამოიყენო. ტერორისტი თუ ავად გახდა, ძალიან კაია კაცობრიობის, იმიტომ რომ ნაკლებ ავტობუსს ააფეთქებს, სანამ ავად არის, ხო? დაუშვათ, მანამდე არ ააფეთქებს სულ ავტობუსს, სანამ ავად არის, დაუშვათ. მაგრამ ეს თავი, ანუ ავანტყოფო ეს ჯანმრთელობა ავანტყოფო, ჯანმრთელობაც რელატიური სიკეთეა. სიმდიდრეც რელატიური სიკეთეა. ეს რელატიური სიკეთე თავისუფალი არჩევნის უნარიც არის რელატიური სიკეთე. თავისთავადი ღირსების ცენტრი არ არის. თავისუფალი არჩევანი გაქვს კი ბატონო და ეს შეიძლება კარგად გამოიყენო, ცუდად გამოიყენო. შეიძლება მივიყვანო ეს თავისუფალი არჩევნის უნარი ისეთ დეგრადაციამდე რომ აღარ საერთჩიო უკვე ისე დეგრადირდეს თავისუფალი არჩევნის უნარი რომ აღარც ხონდეს უნარი აღირჩიო კარგი. ალკოჰოლიკი ვარ მაგალითად და ვეღარ გამოდივარ ამ ალკოჰოლიზმიდან, არ შემიძლია სხვანაირად მოიქცე. ანუ არ უნდა დავაზიანო ეს, მაგრამ თავისთავად ეს არ არის ჩემი ღირსების ცენტრი. ღირსების ცენტრი არის ღმერთი და სიკეთე. აი ეს იცვლება, აი შუა საუკუნეების სამყარო იცვლება. ერთ-ერთი ავტორი შეიძლება გქონდეს, აი გრიგოლ ნოსელს აქვს აი თავისუფლების აი ამ განზომილებაზე, რომ არის კეთილი, არის ბოროტი, არის სიკეთე, არის ეს კონტემპლაცია, ანუ ჭრეტელობა, ღთიური ჭეშმარიტებების და ამისთვისა ჩემი სული და როცა მე ვჭრეთ ღთიურ რეალობებს, ჭრეტელობაში ვარ. ეს ნიშნავს, რომ ჩემმა სულმა გამოისხა რაღაც ნამდვილი ღთიური ნაყოფი, სამოთხის ნაყოფი. ხომ მოგხსნიათ ეგეთი რაღაცა, რომ წიგს ისე გემრიელად კითხულობ, რა, ეხა მესმის რა წავიკითხე და აი იქავარ რაც და ღრმაზრში ვარ ჩავარნილი და გზნობ, რომ აი მართლა ჩოლებრივი კითხვა ეს არ არის. შენ თვითონ განვითარებს ესეთი კითხვა, რა ღრმას ხდის უფრო და უფრო რაღაც დახვეწილს და უკეთეს ადამიანს. მაგრამ არის რომ იგივე ტექსტს კითხულობ ზუსტად და ხედავ ზერელეთ კითხულობ. არანაირი, აი ესეთი ჭრეტელობითი ფრთები აღარ ახლავს ამ შენს კითხვას. დავთ ამდაგვარ ამას ამოს, შეიძლება ანალოგიით ვამბობ, რომ გრიგოლ ნოსელი ამდაგვარ ამას ამოს, რომ ჭრეტელობითი ფრთების მოგება, ჭრეტელობა ამდაგვარი ზრდა არის ღთიურში ადამიანისთვის. და ეს არის აი სამოთხის ნაყოფების გამოხსნა და გამოსხმა, მაგრამ მეორე არჩევანი არის არ გამოისხა არანი ნაყოფი. ანუ ფუქსავატი ცხოვრობდი ცხოვრო და ჩათვალო რომ კარგი ის კი არა მჭრეტელობა ღთიური რეალიების. არამედ კარგია რაც მსიამუნებს და ცუდი არის რაც არ მსიამუნებს. და ამიტომ იქცევა ხეცნობადის ერთი ხე არის სამოთხეში მისი აზრით, ხეცნობადის. ხეცნობადის ამაში როცა უყურებ ღთიური რეალიებს, ხეცნობადის იქცევა ხე კეთილისა და ბოროტის უბრალოდ სიცოცხლის ხე. სიცოცხლის ხე არის, სიცოცხლის ხე მაშინ ახლა როცა გამოისხა ღთიურ ნაყოფებს და მეორე არის ეს ხეცნობადისა კეთილისა ბოროტისა. თუ დეგრადირდი და აღარ ხარ სიცოცხლის ხე, მე რა გონია რომ რაც მსიამოვნებს კარგია, რაც არ მსიამოვნებს უდია და იქცევი დეგრადირებულ ხე, ცნობადისა კეთილისა ბოროტისა უნაყოფო ხე. და ნაყოფიერ ხე, სიცოცხლის ხესა და ამ ხეს შორის ნოსელი ამოს არის აი ის რაღაცა. ის ძალიან მნიშვნელოვანი რამე. ჩვენი თვითხელმწიფე ასე ავტოექსუსიოს, ანუ თვითმყოფა თვითხელმწიფე ძალა.
რითი ჩვენ ანერცი ვიცოთ ან ან მეორეს. ანუ ჩვენ ვართ გარკვეულად გარკვეულწილად მივცემთ უფლებას, როგორ თქვა, მივცემთ უფლებას ღმერთისნება შეცვლილეს შენზე, კი ბატონ, არ ვიცოთ არ იქნება, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული და ხაზგასმულია კაი ჩვენი ავტექსუსიონ დინამის, ანუ ჩვენი თვითხელმწიფე ძალა. მაგრამ თითო როლ ავტორს, აი როგორც ნოსელს და შეიძლება ორიგენეს აქვთ ამაზე რაც მეტყოლება რომ რაც ლაპარაკი ამაზე ესაა ჩვენი რაც ადამიანობის და ღირსების ცენტრი. მაგრამ არ არის ეს შუა საუკუნეებრივი ხედვა. ეს რენესანსმა უფრო მოიტანა ეს. აი ეს პირადი თავისუფლების და პასუხისმგებლობის ასეთი ახალ განზომილებაში დანახვა. ამიტომ აქ გავჩერდები და მე ჩემი თემა იყო ანტიკურობა და შუა საუკუნეები. ამიტომ რენესანსზე სხვა დროს ვილაპარაკოთ. და ეს კონტრასტი მე რევნახოთ და ამჯერად აქ შევჩერდები. პლატონთან დაკავშირებით. პლატონი ბიბლიის როგორ ბიბლიას არ კითხულობდა, ბატონი სხვა ტრადიციაში იყო, ამიტომ მას არც ჰქონდა ესეთი გაგება ადამიანის, როგორც ბიბლიის ავტორებს, რომ თლიანობაში აღიქოვენ ადამიანს. ძველი ახმის ავტორებს ნაკლებად გამოხატული აქვთ მარადიული ცხოვრება ადამიანის. ნუ ადამიანი ცხოვრობს, კვდება და აქ ამ ცხოვრებაში უნდა შეასრულოს ღვთისმსახურება და მაშინ ბედნიერი იქნება ამ ცხოვრებაში. და უფრო ამ ცხოვრების ბედნიერებაზე ლაპარაკობს ძველი ახმა. ნაკლებად ძალიან მინიშნებებით მარტო მარადისობაზე. სახარება მარადისობაზე ლაპარაკობს, მაგრამ ძველი ახმა მაინც ამ ცხოვრებაში იღებ ღვთის კურთხევას, ამ ცხოვრებაში იქნება დღეგრძელობა, რაცა სიმდიდრე, შვილები, რაღაც მაგრამ მინიშნებით მარტო მარადისობა. მაგრამ სული არის ხო ფიზიკურ არსთან ერთად, ანუ სული არის ადამიანი თვითონ მის თლიანობაში. ამიტომ არის მაგალითად არის ნუ ბიბლიური სექტები ასე და სწავლებები რომლებიც ამბობენ რომ ადამიანი სხეულთან ერთად კვდება თლიანად ქრება როგორც სხეული კვდება ისე სული კვდება ისე შინაგანი მეც კვდება სული არ არის სხეულისგან დამოუკიდებლად იმიტომ ისე მიყვებიან აი ბიბლიის ძველი აღქმის ამ ლოგიკას რომელიც ხანდახან სისხლთან აიგივებს სულს სისხლისგან დაიცალა სულისგან დაიცალა ესე იგი აი იოღოელები ეს ამბობენ რომ რა სისულელია როცა დაუშვათ პანაშვიც გადაიხდი და გარდაცვლისთვის იმიტომ ის ხო აღარ არის უკვე არაფერი აღარ დარჩა მისგან და რის რას უხდი პანაშვიც შენ ხსოვნას მასზე სისულელია უბრალოდ ღმერთი მას აღადგენს თავისი მახსოვრობით როგორც ხორცი ისე სხეულში იმიტომ თლიანობას ადამიანი რატომ თლიანობა არ ამ მეინსტრიმულ ქრისტიანულ ტრადიციაში ასე არა მართლმადებლები კათოლიკები იხსენებენ გარდაცვლილებს გარდაცვლილს უწოდებენ თუნდაც წმინდანების ტრადიცია აქვს ხო წმინდანის ცოცხალი აღმერთთან და ეს განცდა რომ არის ისე უცოცხლოს მაგრამ ეს არ არის პლატონური სული პლატონური სული ნიშნავს რომ შეიძლება სხვაგანაც გავიდეს სხვა ადამიანებში გადასახლდეს და არ არის დაკავშირებული უნიკალურ ისტორიულ მეობასთან და ცხოვრებასთან ამიტომ ქრისტიანულ გაგებაში ის რაც გადარჩა პლატონური სული არა შეიძლება სული დაარქვა გარკვეული აზრით მაგრამ უფრო შეიძლება ჯობია თქვა პიროვნების ცენტრი რა ვიცი პიროვნება გადარჩა თუმცა დაკავშირებული მარადიულად აი ისტორიულ უნიკალურ სხეულთან უბრალოდ ეს გარეთ რო ლაპარაკობდით ამიტომ გავაგრძელე ხა საუბარია ეხლა მე გავჩერდები და თქვენს კომენტარებს და რა ვიცი კითხვებს დაველოდები და რა ვიცი უფრო დიალოგის და ესეთ რეჟიმში გავაგრძელოთ ჩვენი მეორე საათი. განსაკუთრებული მადლობა მას, ვინც პირველ კითხვას დასვა. მადლობა თქვენ. ჩემი კითხვა შეეხება თავისუფლების გაგებას ქრისტიანობაში, ნუ გარკვეულწილად დღევანდელ თემას შეეხება და აი დღე ეხანდელი გადმოსახედიდან ცივილიზაციის დღევანდელი გადმოსახედიდან მე ასე მესმის რომ თავისუფლება არის უფრო მეტად არჩევანის საშუალებასთან დაკავშირებული და ნუ რაც გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღებასთან ეს გარკვეული თვალსაზრისით ჩემ მე ვფიქრობ რომ ქრისტიანობაშიც ესე იყო თუმცა იქ იყო არჩევანი კეთილსა და ბოროტ შორის. ჩემი კითხვა შეიძლება უფრო მეტად არჩევანს ან თავისუფლებას იმ შემთხვევაში, როცა შენ რელიგიას ირჩევ, მაგალითად, აი როგორ ხსნის ქრისტიანობა თავისუფლებას, როდესაც ადამიანი ირჩევს რელიგიას. მაგალითად, ადამიანი დაიბადა ისეთ გარემოში, რომელსაც საერთოდ შეხება არ ქონია
ესე ვთქვათ, ქრისტიანობასთან, შესაბამისად ქრისტიანულ ცივილიზაციასთან, შესაბამისად არ აქვს ინფორმაცია რა არის კარგი და რა არის ცუდი, ან როგორ უნდა ცხონდეს მარტივად რო ვთქვათ და აი მაგ შემთხვევაში რა სიძახის ქრისტიანობა ის ადამიანი არის თავისუფალი თუ არ არის? თავისი შესაძლებლობების ფარგლებში არის თავისუფალი? ანუ ერთ ქვაბში ხარ შავს აი ამ ყველა ადამიანს, ვინც მსოფლიოში იბადება თუ რაღაც განსხვავებულად უდგება? ანუ თქვენი კითხვა ზოგადად ქრისტიან ზოგადად ეხლა როგორ უყურებს ქრისტიანობა თუ შუა საუკუნეების ქრისტიანობა როგორ უყურებდა? ეს ადრე ალბათ სხვანაირად უყურებდა და დღეს ცოტა ალბათ შეიცვლებოდა ეს ისიც რა მიდგომაც. ძალიან რთული საკითხია, იმიტომ რომ ეხება ეს საიდუმლოს, ხო? როგორ არის რომ ადამიანი დაუშვათ ჩავარდება რწმენაში და ორ ჩავარდება სიყვარულში, fall in love რო არის, ხო? ჩავარდება სიყვარულში, ჩავარდება რწმენაში. რაღაცა მომენტში შეიძლება ჩავარდეს რწმენაში, ანუ გულზე მოგხვდეს რაღაც, ამიხვდე რომ აი ეს მნიშვნელოვანი იყო, აი აკა რაღაცა იგრძნო რომ ეს მართალია, ეს ბლეფი არ არის, რაც სახარებაში წერე, არა მოგონილი დაუშვათ მარქსისტები რო იტყოდნენ, მარქსიას ასე უხეშად არ იტყოდნენ, მაგრამ რომ ეს მოიგონეს რა ვიცი მართლმა კლასებმა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანებს დაუჩლუნგონ კლასობრივი ბრძოლის მუხტი, დაიმედონ მარადიული ბედნიერებით და ამითი რაღაცა იხეირონ მართლმა კლასებმა, დიდრებმა. შეხედავ ამას უფრო ობიექტურად, ნახავ რომ ეგრე არ გამოდის, იმიტომ რომ დაუშვათ აქ არ არის დიდრებს სულაც მოქადაგები, დიდრები სულაც არ იყვნენ და მათი მიზანი ვინც ქადაგებდა სულაც არ იყო დიდრების შეენარჩუნება და მათი ქონება და უფრო რაღაც შენივე კატეგორიები გეუბნებიან რომ ის რაც გითხრეს აი ამ სახარებაზე ამ ტექსტზე არ არის სწორი იმავე კატეგორიებში რა კატეგორიებში მე საერთოდ ფიქრობ. ამიტომ რაღაცა მეუნეო რომ ისე არ არის და რაღაც ეს შეუსაბამობა რასაც ჩემი კულტურა მასწავლის ათეისტური კულტურა დაუშვათ ამ ტექსტზე არ მოვიდა შესაბამისობაში თვითონ იმ კატეგორიებთან, რითიც მე ვიმეცნებ საერთოდ რეალობას. და მაშინ დაპატიჟებული ვარ ჩემივე კატეგორიებით, ჩემივე ეჭვებით, რომ მიდი ჩაეძიე ამას, უფრო ღრმად გაიგე და იქნებ სადღაც მიხვიდე, ამას ახალი ხედვა გაგეხსნას. იქნებ რაღაცა სხვა ტექსტები ნახო, რომელიც ამ ტექსტებს უფრო ისე ობიექტურად ასე ვთქვათ, სწორედ იაზრებს, რაც თან ხედრაში მოვა შენს ამ ეჭვთან და დაგიკმაყოფილებს ამ ეჭვს, რაც ახალ დამოკიდებულებას გაგიჩენს. და თუ ამას აღარ გააკეთებ, არ გაყვები ამ ეჭვს, მაშინ შენივე თავის უნდა დააბრალო, ასე ვთქვათ, რომ შენ დარჩი იგივე ხედვაში სიზარმაცის გამო. ხო არის ეგეთი ბიბლიური იგავი? გამოდის მთესვარი დასათესად ამ თესლების და ზოგი დავარდება გზაზე, ზოგი დავარდება კლდეებზე, ზოგი დავარდება კარგ ნიადაგზე. გზაზე დავარდნილებს ჩიტები აკენკავენ, კლდიან ნიადაგზე უცებ ამოვა და მერე მალევე გახმება და კარგ ნიადაგზე რომელიც დავარდა ის ამოვა და ბევრ ნაყოფს გამოიღებს. ანუ ეს განმარტება ამის ის არის რომ ვინც ისმენს და ეგრევე ავიწყდება, ანუ ვინც აღარც დაუკვირდება ამ თავის ფიქრებს და არ გაყვება ამ ძიებას, ის მგავს რა ის სიტყვა დავარდა გზაზე და აკენკეში თემა წაიღეს და ამიტომ ის არაფერი ნაყოფი აღარ ექნება. მეორე მომენტია, ისინი ვინც დაიწყებენ ძიებას, მაგრამ არ გაყვებიან ამას, მათთვის თავარი საკითხი ჭეშმარიტება არ იქნება. მათთვის თავარი საკითხი სხვა რაღაცაა ცხოვრებაში. ნუ დაინტერესდა ერთი დღე, ორი დღე, ერთი წელიწადი შეიძლება დაინტერესდა ფილოსოფიით, რელიგიით, რა ვიცი, თეოლოგიით, ადამიანის ცხოვრების უკიდურეს დანიშნულებით და მერე უამრავი სხვა რაღაცა გაახსენდა და უშო სხვა რაღაცა ცხოვრებისეული ინტერესები, საზრუნავები და ეს მოიხჭო, ერთ-ერთი ასპექტი გახდა მისი ძველი ინტერესის, ახსოვს რა ერთ დროს მაინტერესებდა და ვკითხულობდი, ეხლა აღარც მახსოვს რას ვკითხულობდი. ეს არის ეს კლდიან ნაწილზე და მესამე არის ის ადეკვატური დამოკიდებული, რომ ისეთ სერიოზულ თემას ეხები, რომ არ არის ეს სხვა თემებთან გაიგივებად. ფეხბურთი თუ მაინტერესებს, არ არის ფეხბურთი და სპორტი ამის ბადალი ინტერესი. ეს გაცილებით სხვა განზომილების ინტერესი არის, დამოკიდებულია ყველაფერი ჩემი აი ამ ინტერესზე. თუ ასე დადებ ამ ინტერესს, მაშინ მიხვალ ამ ხედვებამდე. ანუ პრინციპში არ არის გარანტია, რომ მიხვიდე მაინც ქრისტიანობამდე, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ცხვირი წაიტეხო ამ ძიებებში და ვერ მიხვიდე მაინც. და ეს საიდუმლო არის, ვინ მიდის, ვინ არა. თვითონ სახარების მიხედვითაც ეგრე არ არის, რომ
ბრძენისთვის დამალული არიო და ბავშვებისთვის არის გახსნილიო. და ხა რატო არისო ბრძენიც ვერ მიდის რწმენამდე? ეს საიდუმლო არის. მაგრამ ნუ ძიება საჭიროა, შენ თუ აპრიორი რაც არის მთავარი, აპრიორად მთავარი რაც არის, რომ ესეთი ძიება ნებისმიერ ადამიანისთვის უნდა იყოს მთავარი ცხოვრებაში. შეიძლება ცხვირი წაიდეღო, შეიძლება მაინც ვერ მივიდეს, შეიძლება აგნოსტიკოსობამდე მივიდეს, შეიძლება ათეიზმამდეც მივიდეს, მაგრამ ესეთი ათეიზმი პასუხისგებლიანი ათეიზმი იქნება უკვე გამომდინარე იქიდან, რომ ის მართლა ეცადა ბოლომდე მთელი გული ჩადო იმაში, მაგრამ ხდება ისე, რომ მაინც ვერ მიაგნოს რაღაცის გამო, რაღაცა საიდუმლოს გამო. ილია წერს ბარათაშვილზე, მაგალითად, ბარათაშვილის ტრაგედია იყო, რომ რწმენამდე ვერ მივიდაო. იმიტომ რომ აი რაღაცა ილიას აზრით, ამიტომ ვერ მივიდა რწმენამდე, მაგრამ ახლა ბარათაშვილის სიდიადეს აღიარებს. ვერ მივიდა რწმენამდე, მაგრამ დიდი იყო. შეიძლება თავის თავზე დიდადაც თვლიდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, რწმენამდე ვერ მივიდა. ან რაც ის დაკარგა ხმაწვილის ბრმა სარწმუნოება, ვეღარ მივედი იქამდე, თვითონაც განიცდის ამას ბარათაშვილი. არა, ну, ეს როგორ უყურებს ქრისტიანობა ამას? ღია არის ქრისტიანობა ყველასთან სალაპარაკოთ. ის არ არის, მოდი ეს ტაბუ დავადოთ ამ თემას და აი გეტყვის რომელიმე ისტორიკოსი, ქრისტე არ არსებობდა როგორც ისტორიული პიროვნება. მოდი გავნიხილოთ ეს საკითხი რა. რაზე აყნობ შენ ამ ხედვას, რომ არ არსებობდა? ის მოიყვანს არგუმენტებს. ქრისტიანს უნდა ქონდეს რაციონალური ისტორიული კონტრარგუმენტები. მოსაგერიებლად, ну, ქრისტიანს წამს, რომ ეს ბლეფი კი არა და მოგონილი კი არ არის, რეალური ისტორიებია. და რახან რეალურია, მაშინ ამ რეალობას არ ეშინია ამ რეალობის განხილვის. და ღია არის საკამათოდ გულწრფელ სივრცეში, არა იდეოლოგიურ სივრცეში. საბჭო კავშირის დროს იდეოლოგიებიც იდეოლოგიაც იყო, რომ შენ რელიგიის დონეზე უნდა უარგეყო ყველაფერი, რაც ითქმებოდა ამა თუ იმ რელიგიაში, გინდა ქრისტიანულში, გინდა სხვაში. ამიტომ ის აპრიორი ის არ დაგეთანხმებოდა შენ, მაგრამ თუ ღია ბოლოთი არის დიალოგი, მართალი დიალოგი სადაც არის. აი იმ დიალოგის არც ერთ ქრისტიანს არ ეშინია და არ უნდა ეშინოდეს. სხვა არის ვინ გამოყვება, ვინ დაგიჯერებს ან რაღაცა, ეს სხვა საკითხია. ალბათ არის ეგეთი სიტყვა, რომ რწმენა სახარებიდან არის, რწმენა არის მსმენისგან. ანუ შენ უნდა მოისმინო ჯერ და გაიაზრო და მერე მოდის რწმენა. რწმენა არ არის ციდან ჩამოვარდნილი, ასე მარტო არ არის, მოსმენაზეც არის. შენ უნდა დაუკვირდე, მოусმინო და აქედან მარტო ის არ არის, რომ ღვთიურ რაღაც განსაკუთრებულ რაღაცა დაველოდო. ეგრე არ არის. პავლე მოციქულს კი ქონდა ეს თეოფანია, მაგალითად, ხო? ან მოციქულებს თეოფანია დამასკოსზე და თვითონ ქრისტე გამოეცხადა. ან მოციქულებს ნახეს აღდგარი ქრისტე, მაგრამ ქრისტე რას ეუბნება? უფრო ნეტარია ის, ვისაც არ უნახავს ეს სასწაული და ისე დაიჯერა. უფრო ნეტარია. თქვენზე ნეტარები ისენი არიან, ვინც თქვენი სიტყვებით დაიჯერებენ და თვითონ ასე უშუალოდ არ ნახავენ. და უშუალოდ ნახვა, ეს ფიზიკური ნახვა, როგორც პავლეს და სხვა მოციქულებს, ეს გარკვეული ძალადობაა შენზე. აი ის უფრო ნეტარია, იმიტომ რომ მასზე ეს ძალადობა არ არის. ის თავისი ფიქრით და ინტელექტით დაკურებით მიდის ამ დასკვნამდე. არ ვიცი რამდენად გავეცი პასუხი, იმდენად ფართო კითხვა იყო, რომ მიჭირს ასე უფრო კონკრეტული. რო დაუკონკრეტოთ თვითონ ქრისტიანობაში თავისუფლების ცნება, როგორც ცნება თუ არსებობს ქრისტიანობაში თავისუფლება? ქრისტიანობაში თავისუფალი არჩევანი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თავისუფლებას აქვს არამარტო თავისუფალი არჩევანის გაგება, აი თავის სხვადასხვა ტერმინები აქვს. პროჰაირესის არის, აი ძველქართულას ასე არის, პროჰაირესის, ესაა თავისუფლება. ძველქართულას უფრო ზუსტად თარგმნია, რომ თავისუფლებას პირდაპირ ბერძნული კალკაა. პრო არის წინა, ჰაირესის არჩევა. წინა არჩევა, ანუ წინა არჩევა რა არის, რომ ალტერნატივებს ხედავ და მე მაქ სრული თავისუფლება, წინა არჩევა, რომ რაც მინდა იმის, რომელიც მინდა ის ავიღო ამ ალტერნატივებს შორის. აი ყავა არის, ჩაი არის, კოკაკოლა არის, წინა არჩევა, მე ვირჩევ დავშოთ ამას. ესა წინა არჩევა, ესა არჩევნის თავისუფლება. პრო ჰაირესის. მაგრამ მეორე გაგება აქვს კიდე თავისუფლების, იმას ქვია ელევთერია. ელევთერია
თავისუფლება, ну, როგორ დავარქვა, არც ელევთერია. თავისუფლება, ეს თავისუფლება არის თავისუფალი ვარ რაღაცა გავლენებისაგან. თავის სინდის, ну, თავისუფალი ვარ გავლენებისაგან. მაგრამ აქამდე ვიყავი. ვინც რისგან არის დამარცხებული, მისი მონახთება. და ეს იყო მაგალითად ეს ელევთერია იყო პოლიტიკური ტერმინი იყო. მაგალითად ჩემი ქალაქი დაიპყრო სხვა ქალაქმა და მან მომახვია თავს თავისი კანონები, თუ არ შევასრულებ ამ კანონებს მომკლავს. ამიტომ მე გავხდი იმ კანონების მორჩილი და აღარა ვარ თავისუფალი ელევთეროს, მაგრამ თუ დაუშვათ აუჯანყდით და გადავაგდეთ მათი უღელი, გავხდი თავისუფლები, ელევთერიას მოვიპოვებ. ქრისტიანობაში იგივე იდეა წავიდა სულიერი განზომილებით, რომ მე რაღაცა ვნება თუ მძლია, მე ამ ვნების მონა ვარ. მაგალითად, რა ვიცი, ვარ რაღაცა რაღაცა ტიპის ვნება მაქვს, ნებისმიერ ვნება რო ალბათ, რა ვიცი, ვარ ნებისმიერ რამე ხო, შურიანი ვარ დაუშვა. ჩურმა მძლია და მწვანდები ხოლმე ხების წარმატებას რო უყურებ. და ნუ ამის ქვეშა ვარ, მონა ვარ შურის. ხო, მაგრამ ელევთეროს რო გავხდე თავისუფალი, უნდა დავძლიო ეს. რითი დავძლიო? აი ქრისტეთი მისი მადლით დაძლიო შური და რაღაცნაირად როდისაც აღარა გაქვს შური, როცა ის ადამიანი შეიყვარებ იმ ადამიანს, გაგიხარდება მისი წარმატება, სოლიდარული ხარ მის მასთან. აი ეგეთი თუ გახდები, ამ შენ გამწონებას შურით გადალახავ და ელევთეროს ხარ. ანუ ელევთერი არის ვნებებისგან, ცოდვებისგან თავისუფალი რო ხარ. აღარა ხარ დამორჩილებული. ეს ხდება ქრისტეთი. ქრისტეთი ხდები თავისუფალი, სადაც არის სული წმინდა, იქაა თავისუფლება. ეს პავლეს სიტყვებია. სადაც არის სული წმინდა, იქაა თავისუფლება. პავლე იყენებს ტერმინ ელევთერიას. სული წმინდით თუ ხარ სავსე ქრისტეს მეშვეობით, ხო, ქრისტეს ქრისტიანული ცხოვრების და ქრისტეს მოქმედების შენში მეშვეობით, თუ სული წმინდა არის შენში, მაშინ სადაც სული წმინდა, იქაა თავისუფლება, ელევთერია. უკვე შენ მოქმედებ არა ცოდვის ლოგიკით, არამედ სული წმინდის ლოგიკით და მაინც თავ თავისუფალი. ეს ელევთერია მოდის უკვე როდესაც ვთქვათ ქრისტიანულ მოძღვრებას აღიარებ. ხო, როდეს აი ციხეში რო იყო მაგალითად, ციხეში ვარ და მე უნევია რომ ჩამომიგდეს ციგნი რა, სადაც წერია როგორ გავიპარო ამ ციხიდან. თუმცა რისკიანი არის, უნდა რაღაცა ლურსები მივარჭო ერთ-ერთ კედელს, იქიდან გადავძვრე მე იქ რაღაცა. კარგად აღწერილია ყველაფერი, რისკიანი გზა როგორ გამოვიდე ციხიდან. და ეს ციგნი დამიდეს. მე მომიხა, მე მაქვს არჩევანი, წავიკითხო ეს ციგნი და გამოვიყენო, ან დავრჩე ციხეში და არ გამოვიყენო. არ თავის წინა არჩევა მაქვს. პროაირესისი მაქვს. მაგრამ ელევთერია არა მაქვს. ელევთერია მარტო მაშინ მეკნება, რომ ავიღებ ამ წიგს, კარგად წავიკითხავ, დავგეგმავ როგორ გამოვიდე და გამოვა. მაგრამ მაშინ რომ გამოვა ელევთეროსი ვიქნები. მაგრამ მანამდე თავისუფალი არჩევანი მაქვს, წავიკითხო თუ არ წავიკითხო. აი ახლა თავისუფალი არჩევანი დღეს სხვა არის და მაგალითად 10 საუკუნის წინ სხვა იყო. დღეს რო ადამიანი იბადება მსოფლიოში, იმას გაცილებით მარტივად შეუძლია წაიკითხოს ქრისტიანულ მოძღვრების შესახებ, ბუდიზმის შესახებ, რა ვიცი, ამ სხვა რელიგიების შესახებ და გააკეთოს არჩევანი, ამ წინა არჩევანი და მე იმ არჩევანს, რასაც გააკეთებს, იქ მიყვეს ამ ელევთერია. კი ბატონო, ხო, რა ვიცი, ხო, პირდებიან თითოეული მადგარი რასაც პირდება. კი. ხსნის გზას პირდება თუ ზოგი ზოგ სხვა რაღაც ისმის, ზოგ სხვა რაღაცა და კი ბატონო. კი ბატონო. ანუ რა ხდებოდა მაშინ, აი 10 საუკუნის წინ, როდესაც ეს არჩევანი არისო და ადამიანი იბადებოდა რაღაცა, ანუ უფრო რთული, გეთახმები, უფრო რთული იყო მაშინ. აქედან გამომდინარე, გამოდის თუ არა ის, რომ დღეს დღევანდელი გაგები თავისუფალი ადამიანი სხვა ტიპი არის, აბსოლუტურად სხვა რაღაცა. გეთახმები, ეგრე არის. ძალიან დიდი განსხვავება მაშინ ადამიანისა და ახალ ადამიანის შორის. მაშინ შუა საუკუნეები რაღაცნაირად სისტემა, თქოს, იბადები უკვე დასრულებულ ტაძარში. ყველაფერი განსაზღვრულია შენგან დამოუკიდებლად, შენი კულტურის მიერ. თუნდაც შენ რელიგიური კულტურის მიერ. აი ზაქარია დევანი ხარძელები თუ თამარ მეფის თავარი გენერლები იყვნენ, ხო, რაც სამხედრო ივანე მხარძელმა მიიღო მართლმადიდებლობა. ქურთები იყვნენ წარმოშობით, რა, სომხეთის საქურთეთიდან და ქრისტიანი იყო, ორივე იყვნენ გრეგორიანელები, სომხური ქრისტიანობა. გრეგორიანი ეს ამან მიიღო მართლმადიდებლობა მერე ივანემ და ზაქარიას ონეო, შენ სარგინდაო
და ნუ წაკეზებულიც იყო, იმიტომ რომ საქართველოს სამეფოში მართმადებლობა იყო წაკეზებული. აი ზაქარიამოს, იცი რა, მე დავიბადე ამ ჩემ მასიო მონოფიზიტურ ტრადიციაშიო. мама папам რაც დამიტოვა იმას მიუძდეოდა რატომ და შეიცვალა პრინციპში ეს ზაქარია უფრო პატიოსანი იყო ვიდრე ეს ივანე ივანე პოლიტიკური კონიუნქტურის გამო შეიცვალა და ამა თქვა რომ მე არ მესმისო ეს საკითხებიო სამხედრო კაცი ვარო და იმ ნიუანსებში არ ვერკვევიო და რაც მომცეს იმას მიყვებიო რა ვქნა ეს რაც ზაქარია ამბობს შუა საუკუნეებში ჩაოლებროდ ხდებოდა ძალიან ისუათი იყო სიტუაცია როცა ადამიანები ასე ამ კულტურაში დაბადებული ადამიანები იცვლიდნენ რაღაცას ხმა დაფიქრების შედეგად თეოლოგიური საკითხები. იმიტომ რომ ამ საკითხებზე დაფიქრების სივრცე იყო ძალიან შეზღუდული ჩვეულებრივი ადამიანისთვის. დღეს ასე არა, დღეს Google-ი გაქვს. ნებისმიერი საეკლესიო კრების რაღაცა არგუმენტები შეიძლება წაიკითხო და შენ დამოკიდებული დამყარო მასთან. მაშინ Google-ი არ იყო. ჩამოვიდოდა ეპისკოპოსი მრავალთვის მე გარჩევიდან რაღაცა საეკლესიო საკითხის და გეტყოდა ეს ასე მიიღე და მორჩა. თუმცა ეს სივრცეები მაინც ძალიანად განადგურებული, რა თქმა უნდა, არ იყო და ხდებოდა თეოლოგიური ამ ღმა დაფიქრების შედეგად შეცვლა რაღაცის და უშდა აი მე ესე მგონია და გადმოვედი ამაზე. კი, იყო ეს სივრცე. კი, კი, რა თქმა უნდა, ეს სივრცეები იყო და ამიტომ ხდებოდა რომ ძალიან ძლიერი მოქადაგეები რო იყვნენ და თეოლოგები ახერხებდნენ ხალხის მასების გადმოყვანას, მთელი ერთეულების კი არა, ბევრის გადმოყვანას. მაგალითად გრიგოლ ნაზიანძელი რო ჩავიდა კონსტანტინოპოლში, მთელი კონსტანტინოპოლი იყო არიოზული თითქმის რა და ამ ერთ პატარა ეკლესიაში აღდგომის ეკლესიაში დაიწყო ქადაგებები, ნუ ლექციები, ორაციო, ერთი ხუთი ორაციო არის ცნობილი მისი ან თეოლოგიური ორაციო. თანდათანობით მთელი კონსტანტინოპოლი უფრო მეტი გადმოიყვანა მერე ტრინიტარულ ხედვაზე. ნუ ძალიან ძლიერი და ქარიზმატული ის იყო მოქადაგე და არგუმენტებით რა თქმა უნდა აი ეს ასე და ისე ახერხებდა რომ მისაწვდომიც გაეხადა ეს ხალხისთვის იმოდიოდა და უსმენდა. აი აიღე მაგალითად უიშვიათესი შემთხვევებია როცა რელიგიებს იცვლიან საერთოდ ადამიანები. აბოთფილელი ჩვეულებრივი ადამიანი კი არა, აბოთფილელი არის არისტოკრატი. ვინც დაკავებული იყო მეცნიერებით ისედაც. ალქიმიკოსია, ხო? მენელსაცხებლობა ნიშნავს ალქიმის ნაწილია მენელსაცხებლობა. ანუ დისტილაციას აკეთებენ არომატების და რაც ახალ არომატებს იღებენ და ესა ალქიმიური ლაბორატორია, ხო? ალგაბიროლი იყო მაშინ აბოს დროს და ალგაბიროლის მოწაფე შეიძლება იყოს უბრალოდ. და ყველა მთელი სარკინოზებისო, მთელი ამ არაბული ლიტერატურა იწოდა. არ შეიძლება არისტოკრატი არ იყო და მთელი ეს ლიტერატურა არ იწოდა. მათ შორის არაბები უკვე სირიულიდან თარგმნენ პლატონს, არისტოტელეს, ბერძნულ ფილოსოფიას. ნუ ბევრი რაღაცა იცოდა ძალიან აბო. ამიტომ რახან ამდენი იცოდა შეეძლო ეს აზროვნება. შეეძლო შეედარებინა ერთმანეთს კრიტიკული აზროვნება. დაექვემდებარებინა თვითონ თავისი რელიგიაც კი კრიტიკული აზროვნების, რაც ბაცილა შეუძრა თავში ამ კრიტიკული აზროვნების. ამიტომ აბომს მოუვიდა ეს თორე, სხვას კი არ მოსულია. აი რაც ადამიანში ალბათ ყველა ადამიანში გამორჩევად რაღაცა ფულწრფელად რაღაც რო გქონია მაგრამ აქ მნიშვნელობა რა სწორაზურია და რაღაცა თავისუფლებას აგენერირებს რეალურად ხო ის რა გამოდის ის რა არის ანუ რა იმაზე აქვს ვინმეს ან რამეს გავლენა გულწრფელად გონია შენ გულწრფელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რა შენ თავთან გულწრფელი ხარ მაგრამ სანამ შენ 100% გულწრფელი ხარ შენ თავთან მაშინ თუნდაც არასწორი გძეროდეს რაღაც არასწორი დრო გჯეროდეს ის მაინც კაი ადამიანი ხარ თუ 100% გულწრფელი ხარ შენ თავთან მაგრამ როდეს კი როგორც კი ხვდებია სხვა ადამიანს ან რაღაცას წაიგითხავ რაცაც შეიძლება გაგიჩინოს გარკვეული ღიაობა შენს ცოდნასა და რეალ ეჭვი რაც ღიაობა ეჭვის რომ იქნებ ფლატ სტორი არა ვარ და აი მას მიჩქმალავ მე რა უცებ შენ აღმოაჩინო ფლატ 100% გულწრფელი აღარ ახარ ეხო გამითარება ხო ამიტომ ამბობ რომ გულწრფელობა აუცილებელია მაგრამ გულწრფელობა უნდა დაბადებული იყოს რაღაცა ცოდნიდან და ამ ცოდნასთან სტორი დამოკიდებულებიდან მაგალითად ძალიან ცუდი არის როცა ხედავ ადამიანის ფიქრობ რომ არასდროს დგას აი ალალათ არასდროს დაუშვათ ადამიანს მიეჩინა არ ვიცი მარტივეს მაგალითი რო ავიღოთ რა დაუშვათ
საქართველოს რაგბის ნაკრები მიმაჩნია ყველაზე მაგარი ნაკრებია მსოფლიოში, ყველაზე რა ვიცი, დაფლითავს რომ გამოიყვანონ ჩვენი რაღაც რა ქვია ყოჩები თუ რა ქვია ეს ბორჯალოსნები რომ გამოიყვანონ, ყველაზე დაფლითავენ ნებისმიერ ნაკრებს, მაგრამ და მინდა ეს ასე იყოს და ვიცი რომ ეს ასე, იმიტომ რომ რაც მინახი აქამდე ჩვენ ნაკრებს უგაუმარჯვია, მაგრამ მერე თუ გამიყვანენ და მანახებენ როგორ თამაშობს ინგლისის ნაკრები ან ზელანდიის ნაკრები, უცებ აღმოაჩინე რომ ეს ჩემი ძველი ცოდნა არ ყოფილა თურემ არ ვერ დადგება, იმიტომ რომ ესენი უკესად თამაშობენ. ხედავ რომ სხვებს უგებენ, მაგრამ ამათ ვერ მოუგებთ. ეხლა ჩემი გულწრფელობა უკვე აღარაა იქ, სადაც ადრე აქამდე ის რომ მეგონა, მაგრამ ეხლა წარმოგიდგეთ რაღაცა. მე შევხვდი, მაგრამ შევხვდი ეხლა ადამიანს, ვისაც გონია რომ ქართული ბოლშევიკოსები ყოველას მოუგებენ. მაგრამ მე ვიცი რომ ეს ასე არ არის. და იმას რო თქვა, შტერო შენა რას ამბობ, არ მოუგებენ. და ეგრევე გამო და იმას არც უნახავს, ზელანდია მოუგებს, ინგლისი მოუგებს, შოტლანდიაც კი მოუგებს და იაპონიაც კი მოუგებს და რა ვიცი, რაღაცა ვეუნები რომ აი რაღაცები რაც მე ვიცი. სამხრეთ აფრიკა ხო მოუგებს და მოუგებს და რაღაც. და იმას არ უნახავს ეს გუნდები საერთოდ. და მე მასე ვძალადობ. კარგ ადამიანზე ვძალადობ. ის შეიძლება სარაზრზე არის, მაგრამ ძალიან კაი ადამიანია და მე ვიძალადე მასე ჩემი ცოდნით. მე მას ნელა უნდა უთხრა ეს, ნელა უნდა შევიყვანო იმ ცოდნის სივრცეში, სადაც იმ ცოდნას დაეუფლება რაღაცნაირად ჰარმონიულად. ნელ-ნელა თვითონ მიხვდება. თავისივე ემოციით მიხვდება ამას. და არ იგზნობს თავს რაღაცა გათათხულად და დამცირებულად. ეს ხშირად აკეთებენ ასე კვაზი ინტელექტუალები, რომ თვითონ რაღაც რო იციან და ასე მიაჯახებენ რაღაცა. მე თვითონ არის შეტყობა კარგად, როგორ უნდა მოეპყროს იმ თავის ცოდნას, რომ ასე უდიერად იყენებს. ის ხო, ცოდნა იმისთვის გაქვს, თუ გაქვს რეალურად ის ცოდნა, რომ სხვასაც გაუზიარო რაღაცა და სასარგებლო იყოს და შენ თუ იმისთვის იყენებ სხვა გათათქო, ეს იგი შენ თუნდაც არ ფლობ ამ ცოდნას. იმიტომ ის რისთვისაც ცოდნა გაქვს, იმისთვის არ იყენებ. ეს იგი არ ცოდნია რისთვის გაქვს. და ისიც არ იცი რა არის. ა მე გავაქვს ცოტა რა კითხვას შეიძლება. და წინა კითხვასაც დაუბრუნდები ასევე საუბარი იყო იმაზე, როგორც მახსოვს, რომ ადრე ბევრად უფრო ნაკლები შესაძლებლობა ჰქონდა ადამიანსო გაეცნო რაღაც სხვა აზრი, გარდა იმისა, რაც მისთვის უკვე იყო მიზნები და ასე ერთი შეხედულება. ახლა იყო მეორე კითხვა, რომელშიც თქვეს, რომ იქით რაღაც დამოდება ხდება რაღაც აზრით და მარ თუ მე ვარ გულწრფელი, აღარ მახსოვს უბრალოდ როგორ იყო, მაგრამ პირდაპირ გადავალ მე ის კითხვა. აი მაგალითად ჩემი ახლობელი არის, ძალიან გულწრფელად მიაჩნია რომ საქართველოში უნდა მონარქია აღდგეს და ეს იქნება კაი და რაღაცა. მე არ მიმაჩნია სწორედ დაუშვა. შეიძლება მე ვარ არასწორი, არც მაგრამ მე მის ამ ხედვაში რას მე უსვამ ამ შეკითხვას, ხო? რას ამბობ რომ მონარქია აღდგეს? კონსტიტუციური მონარქია. ეგ რა არისო და მე თქვი კონსტიტუციური მონარქია ნიშნავს რომ მთავარი ძალაუფლება მაინც პარლამენტს და პრემიერს ან პრეზიდენტს აქვს და იქ მონარქია რაღაც სიმბოლური და არა ეგეთი არ მინდაო. სიმბოლური პატრიარქია არ შეიძლება იყოსო და სიმბოლური მეფე არ მინდაო. მეფეო, ნამდვილი მეფეო რა. მე თქვი მაშინ რას გამოდის მეთქი, რომ დაუკვირდე ამას, ესე რომ დაუკვირდე ეგეთი მეფე რო აღადგინო მეთქი, მაშინ პარლამენტი უნდა დაითხოვო მეთქი, ხო? პრეზიდენტს უნდა დაითხოვო და რაღაცა და მე ეს აღარ მოეწონათ უკვე ესეთი რაღაცეები, რომ სასამართლო რაღაც ფუნქციაც მეფე უფრო მაღლა იდგება ვიდრე სასამართლო, თუ აბსოლუტური მონარქია იქნება და რაღაცა და უკვე მთლად ისე აღარ დამეთა. თვითონაც ამ კითხვა პასუხში რაღაცა თავისთავში დაიჭდა. ეხლა მაინც მიაჩნია მონარქია უნდა აღდგეს, მაგრამ შეიძლება ხა სხვანაირად ფიქრობს, ეხლა კონსტიტუციურ მონარქიაზე ფიქრობს უკვე. ან რაღაცა კითხვა პასუხი უნდა ხდებოდეს. აი სოკრატული მეთოდი ეს არის, რომ რაღაცნაირად თვითონ გაიყვანო ის, აი უფრო ღრმა დაფიქრებაზე, თავის ამხენ შეხედულების უფრო ღრმა გააზრებაზე, მრავალწახნაგოვან გააზრებაზე. იქნებ თვითონ მივიდეს დასკვნამდე, რომ ისე რომ მე ასე კი მეგონა, მე ჩემი მიზანი მის იყო კარგია, კეთილი მიზანია, ხო? მას უნდა რომ საზოგადოებაში იყოს სამართლიანობა, კეთილდღეობა, რაღაცა არ ვიცი. სამართლიანობა, კეთილდღეობა სიკეთე იყოს საზოგადოებისთვის, ხო? კაი კაცი არის. ბევრი არის უარესი, უამრავი დემოკრატი არის, ასე ვქო, დემოკრატიულად და ლიბერალურად, დემოკრატიულად მოაზროვნე და შეიძლება ეთანხმები უფრო მეტად მათ ასე პოლიტიკურ შეხედულებას, მაგრამ გარეწარია შეიძლება. და ეს კაცი მონარქისტია, მაგრამ კარგი ადამიანია, გაცილებით უკეთესი ადამიანია ვიდრე ის. უნდა გავთანხმო და მოუსპო? რა თქმა უნდა არა და როდესაც დიალოგი დგება, ეს ძალიან კარგია და კარგ გზას ამბობთ ხა თქვენ როგორ უნდა მოხდეს ძალადობის გარეშე, მაგრამ როცა არ არის დიალოგი და თქვა ძალიან ბევრი მედიით ჩემთან მოდის,
აი ბევრი წიგნი მეცემას უძღვაზე საკანში, ბევრი ისეთი ინფორმაცია, რომელიც მე ადამიანებია, მაგრამ თავს მესხმის რაღაცნაირად. ამ დროს მე მიჩნდება განცდა, რომ ჩემი ცნობიერება არც მეკუთვნის თითქოს. აი მე კი შეიძლება გულწრფელი ვიყო იმაში, რომ კარგი გადაწყვეტილება მინდა მივიღო, რაც სწორია, მაგრამ იმდენი იდეოლოგია მოდის ჩემამდე, რაღაცნაირად შეიძლება სწორად არასწორად იმდენი. ეს სხვა საკითხი, ესა სულ სხვა საკითხი, ესა დღევანდელი დღის თანამედროვეობის ძალიან დიდი სნეულება და დიდი პრობლემა. იმიტომ რომ მანამდე თუ შუა საუკუნეებს ლაპარაკობდა ძველ დროზე, ხო, იქ ინფორმაციის ასეთი მიცდომა ინფორმაციაზე არ იყო. მაგრამ ეხლა ყველაფერზე მიცდომა რო არის, აღარა გაქვს ანალიზის სივრცეები უკვე. იმიტომ რომ სულ მოდის ინფორმაცია და მათი გაანალიზება აღარ შეგიძლია. ამიტომ ის სწორი ემოციური დამოკიდებულება ამ ინფორმაციის მიმართ ჩნდება მარტო დაფიქრების შედეგად. დაფიქრების სივრცე თუ არა გაქვს, მერე ადამიანისთვის ძალიან ძნელია ასე თავმიუძღვნელი იყოს. ანუ გაფანტული იყოს თლიანად და არაფერს არ მოაწერ, არაფერზე არ იყოს ემოციურად ჩართული, არაფერს მიმართ არ იყოს მიმართული. ამიტომ როცა ადამიანს თვითონ თავისი ღრმა დაფიქრების შედეგად არა აქვს ეს ემოცია ამა თუ იმ ცოდნის მიმართ, ირჩევს რაღაცას და ფაქტიურად სხვისი ემოციით ცხოვრობს მერე და რეალურად მისი აზრი კი არა, სუროგატად მისი აზრი არის. არ არის ეს გამოდინარე ხელი მოწერილი იმ აზრზე არა აქვს, იმიტომ რომ მართლა მისი პირადი ღრმა ფიქრებიდან და სწორი ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, არა ემოციური დაფიქრებისგან რაღაცა ფილოსოფიური დაფიქრება დავარქვათ, ხო, ამას ფილოსოფიური, არა ფილოსოფიური დაფიქრებისგან, არამედ რაღაცნაირად კონიუნქტურის გამო მიიღო ესა თუ ის აზრი. და მე რა ხან თავის ღირსებას აიგიოს ამ აზრთან, ნებისმიერ აზრის მიმართ ხდება გააფთრებულად არატოლერანტული ის, რომელიც მას ამ აზრს ურღებს. და ესა მიიქცევიან ერთმანეთს მე ფეისბუქებზე რაღაცა, აი ეს როგორ თქვი და საერთოდ რო კითხო, რატო დაჰაჰავე დაუშვათ ვიღაცა, რატო დაცინე, ხო? აა დავცინე აი ეს რო თქვა. რა კონტექსში თქვა, იცი? მოდი ნახოთ კონტექსტი. აა ხო, ნახოთ კონტექსტი, იგივე არ გამოდის. მაშინ სასწილო, მაშინ არ გამოდის თლათ იმ კონტექსში, ხო? კარგი, იმ კონტექსში სასწილო თლათ არ გამოდის, მაგრამ არასწორია, ხო? რატო გონია რომ არასწორია? მოდი დაუკვირდეთ. ამოშტევა შეიძლება მესამე კითხვაზე თქვას, რომ ხო, მე არ ვიცოდი ეს და ეს ასე არ ყოფილა, თურმე ამ კუთხით რომ შეგვეხედა და ასე განგვეხილა, ეს არც იყო სასაცილო და მე თვითონ სასწილო გამოვჩდები მაშინ. მაგრამ მესამე კითხვამდე არ მიგიყვანს. არ მიგიყვანს მესამე კითხვამდე. მიცდია. მიცდია და არ მიგიყვანს მესამე კითხვამდე. ამიტომ დღეს სამწუხაროდ ხდება რაციონალიზმის და ლოგოსის ეგზორციზმი ამ სოციალურ ქსელებში. იქოს დემონი იყოს, რომელიც ქრისტე აგდებდა დემონებს ადამიანებისგან, დღევანდელი სოცქსელები აგდებენ რაციონალობას სოცქსელებიდან. და სადაც რაციონალობა არა, იქ დრაკონები არიან. დრაკონებით სავსეა სოცქსელები. ეს კი ბატონო, ეს პუტინი, რა თქმა უნდა, პუტინი 20 წელი აბოლა თავის ხალხი და ამიტომაც არის ხა უმეტესობა ხარს უჭერს. უმეტესობა არის, უმეტე ის კრიტიკული მასა არ არის რუსეთში, რომელიც მას დაუპირისპირდებოდა ისე რადიკალურად შეაჩერებდა. აი როგორ დაიწყენ მას ეს დიქტატორი ქვეყნებში საზოგადოება თავისუფალი, როგორ რეალიზაცია როგორ ამოახდინა. Ну, არიან ხა ერთეულები და არა მარტო ერთეულები ხა, რამდენი ათასები დააპატიმრა უკვე პუტინმა, ხო? ანუ ძალიან ძლიერი ხალხი არის იქაც, მაგრამ ეს ხმა გახდება ეროვნული, ზოგადად ეროვნული ხმა, დრო უნდა გავიდეს, აა დიდი ცხვირის წატეხვა უნდა მოხდეს, საშინელებ ცუდი რაღაცას ვამბობ, მაგრამ აი ცხვირის სანამ შეიძლება დიდი მსხვერპლის ფასად მოხდეს ეს ცხვირის წატეხვა, ყოველას მსხვერპლის ფასად, რუსეთი იქნება თუ სხვა იქნება, როგორც ნაცისტური გერმანია სანამ არ რეალურად არ დამარცხდნენ ამ ფრონტზე და მანამდე არ წაიტეხეს ბოლბო მთელი თავისი ეს იდეა მესამე რაიხის და რაღაცა, მანამდე ვერ მოვიდნენ ჭკუაზე. იმიტომ მათ მიაშათ, რომ კეთილ საქმეს აკეთებენ და კაცობრიობისთვის, რაც თვითონ არიან ავანგარდში კაცობრიობის და სწორს აკეთებენ. ამ ლებენს რაუმირო შევქნათ გერმანიისთვის და მესამე რაიხი გავაკეთოთ და რაღაცა. მის მათთვის იყო საკაცობრიო იდეალს ემსახურებოდა. და მთელი გერმანია ამხელა ერი, რა ვიცი, უდიდეს ფილ კანტის და ჰეგელის და
გოეთესი ძირითადად მთელი ეს ერი ჩავარდა ამ იდეოლოგიის ქვეშ. სუსტი ადამიანი, პროპაგანდაც ძალიან დიდი გავლენაა. აი ერთი საბჭოთა დისიდენტი იყო, რომელიც 80-იან წლების ბოლოს გადასახლდა კანადაში. და ახლა დაბრუნდა ერთი 10 წლის წინ დაამოს ამობ ჩავედიო პეტერბურგშიო და სასტუმროში ვცხოვრობო და ექსპერიმენტი ჩავატარეო, რომ ერთი კვირის მანძილზე მარტო რასია 24 ჩავრთეო. და სულ ჩართული მქონდაო რა ეს რასია 24. ერთი კვირის ცარი იყო გასული, უცებ გზნობო, რომ მეც ისევე ვიწყე ფიქსო, როგორც ეს ტელევიზორი მასწავლისო. ერთი კვირა და ეხლა წარმოიდგინე 20 წელი რო იგივეს გეუნევია. ამიტომ არის რომ ეხლა რაცა პრობლემა რატო არის? თუ რუს ხალხს უნდა იმპერიის აღდგენა, საბჭოთა კავშირის აღდგენა. ეს ხედვა, ანუ იმპერიული ეს იმპერიული ხედვა რო იწევს ამას. ეს თუ გინდა იმპერიის აღდგენა, მართლა დაინახავ მაშინ რომ გიპირისპირდებიან, ხო, ამერიკა გიუპირისპირდება ამას. მაშინ ამერიკა ჩემი იმპერია, იმიტომ რომ იმპერიის აღდგენა ჩემი ღირსების ნაწილი არის უკვე. და ესე იგი ჩემი ღირსების განადგურება უნდა ნატოს და ამერიკას. მაშინ რა მინდა მე დაუპირისპირდები, აი არ დავთმობ. ამიტომ ეხა მოთხოვნაა რომ პუტინმა ბოლომდე მიიყვანოს ეს საქმე უკრაინაში. ხო საზოგადოებაშია პრობლემა, ამიტომ პუტინი დგას საზოგადოების ხარდაჭერა და თავის საზოგადოების ხარდაჭერა. ამიტომ ისინი არ გამოდიან და არ ამბობენ რას იგიჟეს ვაკეთებ. არ სანამ არ მი სანამ ეს არ ჩაი სანამ ეს როკირება არ მოხდება ფასეულობების და არ მიხვდება დაუშვათ რუსი უმეტესობა რუსი ხალხის რომ იცი რა მოდი დავთმოთ იმპერიობა. მართალია იმპერიული იდეა სანამ აქვს, მანამდე მოვითმენ იმას, რომ უკრაინას ბომბავდა, ყველას დაბომბავდა. არ დავთმობ ნატოს მიუხედავად იმისა, რომ ნატო და ამერიკა უფრო ძლიერები არიან, მაინც არ დავთმობ და ატომურ ბომბსაც კი გამოიყენებ, რომ არ დავთმო, იმიტომ რომ მე იმპერია უნდა ვიყო. სხვანაირად მე ღირსებულად ვერ გზნობ თავს და თუნდაც გავუბედურო ჩემი თავის და სხვების, მე ამას გავაკეთებ. აი სანამ ეს იქნება და არ იქნება სხვა ხედვა, რომ იცი რა, მოდი დავთმობ იმპერიულობას, იმიტომ რომ ამას დიდი უბედურება მოაქვს ჩემთვისაც, ხუებისთვისაც. კი, ძიმეა ეს ჩემთვის, მაგრამ მოდი ჩემ ღირსებას აღარ დავამყარებ იმპერიაზე. ვიქნები როგორც საფრანგეთია მაგალითად, როგორც ბრაზილია. ის ხო არ მოს იმპერია უნდა ვიყო და თუ არ ვიქნები იმპერია, ღირსეული არ ვიქნები. მოდი ფეხბურთში გადავიტან ან ხოკეიში ამ განცდას, რომ ყველაზე მაგარი ვიყო. აი სანამ ეს არ მოხდება, სანამ ჩემი ღირსება, ჩემი იმპერიულობა, მანამდე ეს იქნება. მაგრამ ეს ძალიან ძნელი ამის როკირება. ჩვენს გვეხება ეს. ჩვენ იმპერია არა ვართ, მაგრამ სხვა რაღაცა შეიძლება გქონდეს. აფხაზეთი უნდა გადავ ეხა ვიღაც სატყუ არასავით იყო, რომ რუსეთმა გაიწვია აფხაზეთიდან ჯარი და ხო არ გამოვიყენოთ ეს და რაღაცა. გარცინოს გამოვიყენოთ და ოპორტუნისტები იყო და დასუსტებიან თუ არა აფხაზები, გავთელოთ და გადაუაროთ. ეს უნდა მოიცილო, ხო? ეს შენს ხარ ამ სასტურის ქვეშ. ხო, ეგ არის, ხო? აი ხალხამდე ანუ ხალხი გავსრისო. და მერე დავბრუნდე იქ და ამ გასრესის ხარჯზე დავბრუნდე. ეს ჩემი ცოდვა არ იქნება მაშინ. ანუ რაღაცა აი შენს გეხება ეს რუს მარტო არ ეხება. ჩვენ რო ვიყოთ რუსები ძლიერები და დიდები დაუშვათ, ხო, სამხედრო ძალით. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ისევე არ მოიქცეოდით. ისეთივე სასტურს არ წამოვეგებოდით. ეს ადამიანური სასტურია. ხო, მაგასო. იმიტომ გენეტიკურად რუსი არ არის იმპერიალისტი. გენეტიკურად არავინ არა იმპერიალისტი. გენეტიკურად ყველა ადამიანია. იგივეა, შენ თუ შენ დიდ კულტურას, ქართულ კულტურას, სვეტი ცხოველს, რუსთაველს გამოიყენებ შოვინისტურად და იტყვი, რომ მე სამაგ და ამიტომ შენზე დიდი ვარ და ამიტომ შენ ჩემზე ასე უნდა მიყურო, ესეც იგივე სასტურია. ემოციაში უნდა გადაგივიდეს და მე ვერ ვიტყვი რომ ხა ემოციაში გადა. მე ვიცი რომ ესე უნდა იყოს, მაგრამ მე ჯერ ემოცია იქ არ ამაკ, ანუ ჯერ არა ვარ იქ, ხო? მე ამას ვლაპარაკობ, მაგრამ თხალს გულწრფელი შეიძლება არ ვიყო, იმიტომ რომ ჯერ კიდე ემოციაში არ ამაკ.
ანუ რეალურად იქამდე უნდა იყო რომ ის რასაც სწორს ხედ სწორად თვლი ის გულშემატკივრობდე კიდეც იმას მართლა და თუ ჯერ არ გულშემატკივრობ ესე იგი სწორ გზაზე გეხარ რომ აღიარებ მის სწორეს მაგრამ ჯერ კიდე შენი თუ შენი არ არის თუ არ გულშემატკივრობ მთელი გულით როგორც აი საკუთარი გუნდის მოგება გინდა ისე რომ გინდა აი ჯილა რო ყავს რაღაცა სპორტსმენი რომ მის მოგება გინდა ისე რომ გინდოდეს ეს კარგი მაზრმა გაიმარჯოს აი სა მაშინ კარგი მდგომარეობა. ახ ხდება ხოლმე რომ ადამიანები გულშემატკივრობენ პირიქით რაღაცა ცუდ და ისეთ ვიწრო აზრს, რომელიც შეიძლება თავი თვითონვე ხდება რომ თლა ზოგადკაცობრივი თვალსაზრისით სწორი და კარგი აზრი არ არის. მე მაქვს კითხვა. აი ამდენი არქი რო არის და ამდენი ინფორმაციის წყაროა სოციოლოგიაში როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი რას უყუროს და საიდან მიიღოს ინფორმაცია, მაგრამ აშკარად ყველა რაღაც თავისებურად ატრიანებს. და გამოსავალი არ არის უნდა ეძებო. კითხო. აი მაგალითად მე ჩემსაც ვკითხები ხოლმე, თო ჩემო ამერიკულ სივრცეს, აი 7-24-ა თქო, ჩემო სულა ჩართულია ამ ამერიკულ რაც საიტებზე და ხან ერთს ხან მეორეს და ვეკითხები რა ხდება აბა რაც გამიგზავნის რაღაცებს ხო? რაღაც უნდა ექსპერტებს დაელაპარაკო, იმიტომ რომ რაც ინტერნეტში იდება, ნაგავი იდება ძალიან მეორე და ექსპერტს თუ კითხავ იმ დარგის სპეციალისტს, მაგალითად პოლიტოლოგს ან რაღაც, გეტყვის ისე რა ამ საიტებზე ეს ხდება, ამ საიტებზე ხდება, აი იმ ჟურნალის გირჩევა რაღაც რაღაც და ესეთ უფრო როგორ თქვა, ხარისხიან ინფორმაციაზე გახვალ торе мы википедия არ არის чуди, მაგრამ википедия აი რაღაცა რაღაცა დარგზე რაღაცა საკითხზე მოგცემს. წარმოგდგენს რა википедия შეიძლება ტენდენციურად იყოს დაწერილი. ამიტომ შენ википедияს გარდა რაღაც სხვაზე უნდა გადახვიდე და მაგალითად უფრო ავტორიზირებულ ენციკლოპედიებში რაღაც ის საკითხი უფრო კარგადაა განხილული. მაგალითად википедияში საკითხი რაღაცა ფილოსოფიური საკითხი, მე რე ჯობია წაიკითხო კიდე არის მაგალითად Stanford Encyclopedia of Philosophy, უფრო ციგნი არის დადებული, ხო? და ციგნი სანამ გამოიცემა, იმან ფილტრები უნდა გაიაროს ბევრი. და იქ სისულელე ნაკლები შანსია მოხდეს იქ. ამიტომ ხო, უნდა ნახო ის საიტები, რომელსაც ენდობი. ის საიტები, ის ჟურნალისტები, რომელსაც ენდობი და ნაკლებად იდეოლოგიზირებულები არიან. ხანდახან იდეოლოგიზირებული საიტები შეგიძლია ნახო ალბათ, რომ ნახო 124 124 საინტერესოა იმ გაგებით რომ ნახო აი რას ამბობენ იქ იმ კუთხით რას ამბობენ და ვირცმუნა ღმერთი აი მაგალითად არ მე მაგალითად არ მიმეჩნიებ რა მაინდამაინც რაღაც სასწაულზე მოხდეს რა ღმერთის ვირცმუნა ანუ საერთოდ არაფერი კავშირი არის ჩემთვის მაგალითად რწმენა სასწაულთან აი ხო რომ ფიქრობდე რომ ეს დიონი რო გაიწიოს თავისით ესე იგი ღმერთი არსებობს და ღმერთი მარო ხო ამ ჩემს ესე აი ჰაილეზე უკვე დაკრულზე ესე გაწიოს ეს დივანი. შეიძლება გამიკვირდეს იმ მომენტში გავოგნდე რაღაცა რომ რაღაც პერიოდი გამყვეს და მე რა ვიფიქრებ რომ აი ესეთი ღმერთი არ მწავს რომელიც ესე ჩემს ნათქვად. კი ბატონო, ამიტომ სასწაული რთული ფენომენი არის. იმიტომ რომ ბიბლიაც რომელიც სასწაულს აღიარებს არ ამბობ სასწაულზე რომ სასწაულს ეძახის ამას. რახან სასწაულს ეძახის, ესე იგი ბიბლიაც აღიარებს რომ ეს უნიკალური უჩვეულო რაღაცა. ამიტომაცაა სასწაული, ამიტომაცაა შემაშინებელი. მაგრამ მართალია რომ თვითონ სახარების ლოგიკით სასწაულით რწმენა არ არის მყარი, იმიტომ რომ სასწაულით აგებული მხოლოდ რწმენა ეს ბიძგი შეიძლება სასწაული და უფრო სხვა უფრო ღრმა რაღაცებზე უნდა დაამყარო შენი რწმენა. ადამიანის ფენომენში უფრო დიდი და ღრმა და ნიშნოვანი რამ არის ვიდრე ის რომ გაგაკვირვა სასწაულმა. და რა არის სამართლიანობისგანც და სიყვარულისგანც? სამართლიანობა სიყვარული უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სასწაული. პავლე იმასაც კი ამბობს, რომ საერთოდ ისეთი რწმენა რო გქონდეს, რომ თები შედგა ერთმანეთზეო და მაინც არაფერი არ ახარო. სასწაული თავისთავად არის არ გაუნჯობესებს შენ. სასწაული არიან სასწაულთმოქმედები, რომლებიც მერე დაიღუპენ. იუდა სასწაულთმოქმედი იყო, მაგალითად, გაუშვა ქრისტემ თავის მოწაფეები და ყველა გახარებული მოვიდა და დემონებს გაუყრიდა უგემორჩილება იუდაც მათ შორის. სასწაულებს აკეთებდა, მაგრამ სასწაული შენ არ გაუმჯობესებს. სასწაული ეხმარება შეიძლება სხვას. მაგრამ სათნოება შენ გაუმჯობესებს. სათნოება, ანუ სათნოების პრაქტიკა. სასწაულის პრაქტიკა შენ არ გაგაუმჯობესებს. სასწაული რაღაცას გააკეთებს შეიძლება სხვისთვის, მაგრამ სათნოება შენ თუ
თანამშრომლობ ხმერთან ამ ის მადლთან რო რაღაცა შენ თვისება გამოასწორო და რაც უკეთესი გახდე ეს უფრო დიდია ვიდრე სასწაული ალკოჰოლიკი რომელიც დაიწყებს დაუშვათ ეკლესიაში სიარულს ბძოლას თანდათან ბძოლას თამისაუნებასთან და დაძლევს გაცილებით მაღლა დგას ვიდრე ის ვინც წყალზე გაივლის წყალზე გავლა ჩემ ალკოჰოლიზმის ნებას არ კურნავს პეტრემ გაიარა წყალზე მე რა სოუოთ როგორც ითქვია ხოდა აი ეს ამიტომ სასწაულს თავისი დანიშნულება მაინც აქვს ეს არაა ცუდი სასწაული სასწაული შეიძლება იყოს ღმერთისგან სწავლება ადამიანისთვის იმის რომ ის არ დაიყვანება ღმერთი ბუნების კანონებზე ბუნების კანონები შექმნილია და თვითონ შემქმნელი ამ კანონებზე არ დაიყვანება ის თავისუფალია ამ კანონებისაგანაც და თუ ასე არ თვლი მაშინ შენ დაიყვან ღმერთს ბუნებაზე და კერთახონისმებლობა ეს მაშინ შემოქმედის მაგერად მიიღებ რაცა წარმართულ პლატონურ ღმერთს ან არისტოტელურ უძრავ მამოძრავებელს რომელიც არ არის პიროვნება და ის ბუნება მისი გაგძელება ფერდო ბუნების კანონები და თვითონ ბუნების კანონებზე მაღლა ვერ დადგება ნუ დაუშვათ არა სხვა რამეს გულისხმობ დაუშვათ სამყარო თუ არის ნეოპლატონისტებს აქვს რომ ემანაცია ერთი ღვთიური პრინციპის აი ეს ემანაცია პიროვნება არ არის ამიტომ ემანაცია როგორიც არის აი რაც ამ ემანაციის შედეგი არის ეს აუცილებელი კანონებია უკვე და თვითონ ეს პირველი პრინციპი ამ კანონებს ვერ შეცვლის და არც აქ ვერ შეპირონება ხო არა ვერ შეცვლის მისი გაგზელებაა ეს კანონები. ამიტომ შეჭრა მას ამ კანონებში აღარ შეუძლია და ქრისტიანობაში არის ბიბლიური ღმერთი, არა ბიბლიური ღმერთი იუდაიში. ბიბლიური ღმერთი ქმნის სამყაროს არაფრისგან და კანონებიც ეს რაც ამ სამყაროს ახასიათებს, რაჩვენ აუცილებელი გონია, მისთვის აუცილებელი არ არის. მას შეუძლია შეცვალოს. წყალზე გაიაროს და ის ამითი გასწავლის, ანუ სასწაული გაჩვენებს, რომ მე ამაზე მაღლა ვდგევარ. ეს მნიშვნელოვანია. მაგრამ შენ რო დახარბებული იყო სასწაული შენ ცხოვრებაში, ასეთ რაღაცებს არასწორი არის. ამიტომ კი არ გეუნება ბიბლია და ქრისტიანობა. პავლეს სასწაულებთან ქონდა ურთიერთობა, მაგრამ თვითონ რო თავი რო ატკივდებოდა, ლუკა ყავდა ექიმი. ლუკა ექიმი იყო. და იმას თხოვდა, აი მასწავლე რა დავლიო, რა წამალი დავლიო, რაღაცა. ლუკა მის თავის ტკივილებს ტრადიციის მიხედვით შველო და ტრადიციული გალენის მედიცინის წიგნებიდან და რაღაცებიდან. ის სასწაულს არ ეთქოს, მოდი ღმერთო, გამიაროს ამას თავის ტკივილმა. არა, იყენებდა იმას, რაც ფიზიკაში. ფიზიკა თუ გამოსავალი სხვა არ არის, მაშინ კი ბატონოა, მაშინ შეიძლება ითქო სასწაული. ეხა, ამიტომ ქრისტიანობა მედიცინას კი არ გძავს ანტიბიოტიკებსთან, რა ვიცი, ვაქცინებს და რაღაცა. პირიქი, გამოიყენა ყველაფერი. საჭირო ესეც ტვინი მოგცა ღმერთმა, იმიტომ რომ მოგეგონებინა ეს ყველაფერი. სასწაულს თავის დანიშნულება აქვს. მაგრამ მე მაგალითად გამოვიყალა რაღაც, ანუ ამ იდეამ სასწაულის, როცა მამაო რაღაცაც ესე ძალიან ესე გაცის კრავნებული სახი მოკლედ მიხსნის და მოყვება რაღაცა ისტორიას, როგორ განიკურნა ეს ავტოსებელი სივრცე დაავადებული ადამიანი და მე მაჩვენებ რაღაცა ვიდეო, სადაც ღვთისმშობლის ხატს მოსდის მირონი ძალიან ბევრი. თუ რაღაც მოკლედ ძალიან სასწაული კადრები იყო. და რა ვუყურებდი, ანუ არაფერს არ ნიშნავდა ეს ჩემთვის. მეთქი ხა რატომ ამაჩვენებს ამას და ცდილობდა რომ აი დამით და ეს არ ნიშნავს, ეს არ მომხდარა, ან არ არის სასწაული, მაგრამ ამაზე გაჩერება და ეს არ არის მთავარი. სასწაული სხვა რაღაცა არის. სასწაული ყველაზე დიდი სასწაული არის ადამიანის დაკავშირება ღმერთთან და მისი როგორ ვთქვა, ახალ ქმნილება ჩამოყალიბება აი ამ დაკავშირებით. ანუ მისი შინაგანი ტრანსფორმაცია, როცა დაუშვა სასწაულია, როცა გინდა ადამიანი, ვინც შენი მტერია, შენს წინ გასრისონ და რა ვიცი, რაღაცა ყოფა უტირონ და რაღაცა, ამითი გულს მოიფხან კარგად და რაღაც მომენტში შენ თუ მიახსოვ იმას, რომ ეს არათუ აღარ მოგინდება, არა პირიქით უთანაგზნობ მას, მაშინ ეს სასწაული მოხდა შენ გულში. ესაა სასწაული. და თუ შენ ეს არ გააკეთე და წყალზე იარე და რაღაცა 1000 სასწაული ნახე, მაგრამ ეს მუშაობა არ ჩატარდა შენ გულში, ტრანსფორმაცია შენი გულიც არ მოხდა. მე თუ არესი შენთვის ეს სასწაული არაფერია გინდა ის გინახავს რა ქვია დევიდ კოპერფილდი რო სასწაულები რა თვითნოს რო აკროპს და გინდა ეს არაფერი კალეიდოსკოპია შენ მეტი არაფერი ის სასწაულიც თუ სასწაული მოგეცა გამიგია ერთი ქადაგება რომ სასწაული იმისთვის არის ამხილო შენი ურწმუნობა ანუ მორწმუნეს არ ჭირდება სასწაული და ადამიანიც დაეჭდება რაღაცა იმაში რომ სასწაული ბიძგი მისცეს რომ არ შეწყვიდო ქრისტიანული ცხოვრება, აი ეს რეალობაა. ამიტომ სასწაულმა რაღაცა დაგაბრუნოს ისე. ამიტომ მხილება შენივე ურწმუნობის ამგაგები.
მაგრამ ამაზე შეჩერება არ შეიძლება. ამიტომ მიზანი, კაუზა ფინალის, როგორც ვთქვი, საბოლოო მიზანი არის შენი გულის ტრანსფორმაცია, ისეთ ადამიანად ჩამოყალიბება, რომელიც მარადისობისთვის იქნება გამოსადეგი. ანუ მარადიულ სამეფოში იქნება ღირსეული მოქალაქე. მარადიულ სამეფოში ისეთი ხალხია, ვინც ქრისტეს მცნებები შეყვარებული ყავს. და ბუნებრივად აკეთებს ამ მცნებებს. ვინც დისკომფორტს განიცდის ქრისტეს მცნებებით, ის დისკომფორტს განიცდის მარადისობაში და ამიტომ ვარდება მარადისობით, მარადიული სამეფოდან. ვერ იტანს იმ სამეფოს. მე რო ძობიჭურ სუბკულტურაში გავიზარდო, მთლიანად ესე ვიყო და ვერც კი წარმოედგინოს, როგორ შეიძლება აპატიოს სხვა ადამიანს და ერთი ისული მაგროდის გაუჩეჩქავ თავს და ესე ვცხოვრო. იმ სიტუაციაში ყოფნა, სადაც ადამიანები ერთმანეთზე არ ძიძიებენ, შურს და პატიობენ, სულ შემიხვდავს და გავარდებით რა შეიძლება მალე. იმიტომ ეს ამ სუბკულტურას ვატარებ, სხვა სუბკულტურას. ის კულტურა ჩემს მიუღებელი არის, იმის არომატი საერთოდ ჩემთვის სიმყრალე არის. მაგრამ ისევ თლად იგივე საკითხებზე არ ვაპარებ, რაზეც საუბრის თავარი თემა იყო.